ჩვენ ვოლოდიმის რეჟიმში ვიყოთ ცოტა ხანი თუ დავიწყოთ. დავიწყოთ. ოკეი, ბატონო. ანუ ეს მეორე საათს დაგჭირდება. მე ლეპტოპი. და პირველ საათზე მინდა რომ ორი თემა შევავსო, რომელიც დავიწყეთ და ბატონი ვახტანგი რომ გადამახტონ, გადმომახტონებს ხოლმე თემებზე და ზოგადად რა არის, აი, სულ მეშლებოდა ნერვები პედაგოგებზე, რომელსაც კითხვას უსვავდი და ამბობდა, რომ ეგ შემდეგი ლექცია, რაღაცა. სულ მეგონა, რომ ან არ იცის და უნდა წავიდეს, წაიკითხოს ან რაღაცა. და ამიტომ იძულებული ვარ, რომ გაქცეთ კითხვებზე პასუხი და მე რაღაც მავიწყდება, რაზე ვლაპარაკობდი ძირითადად. და დაამბო, ესეც არ მომწონს. კარგი, ესე იგი, ჩვენ შესავსები გვაქვს ერთი დირექტორები, ზოგადად რომ ხელმძღვანელობა შევკრათ თემა. Da, konebazet psireodeni ragats rugatsebi damtcha masmere. Ramdenadats vakhsot chven dges referatis temebi unda gavanatsilot. Khao? Da. Da, ai meor stadze ukve akhal temas davitsqot, rasets amzarmo zavmatganoba kve. Anu jer khemtsvanelobaze visaubrot, uprosot gavakrzelot khemtsvanelobaze saubari. Kulturis direktorobtan mimartebashi არერთხელ შეიცვალა კანონმდებლის მიდგომა და თვითონი ცვლილება თვითონი ცვლილების მიზანი იყო რომ მაქსიმალურად დერეგულირებული ყოფილიყო თავად დირექტორის საქმიანობა და პლუს პასუხისმგებლობა მისი გაზრდილიყო ანუ რეალურად ამოქმედებულიყო ეგრეთ წოდებული შაქრის ადამიანის პრინციპი რომელიც მსოფლიოში ყველგან არის კორპორატიულ მართვაში მიჩნეული საკმაოდ მნიშვნელოვან პრინციპად იმიტომ რომ დირექტორებს როგორც წესი აქვს საკმაოდ დიდი უფლებები, მაგრამ პასუხისმგებლობა ძალიან დიდი აქვს. იმის გამო რომ დირექტორი შეიძლება იყოს როგორც პარტნიორი, ისე მესამე პირი, ანუ აბსოლუტურად დამოუკიდებელი შეიძლება დაწერო. ხო, მესამე პირი ხავდა დირექტორი თუ პარტნიორი? არა, დირექტორი იყო, საზოგადოების დირექტორი, ანუ პროგრეს მოიყვება ჩაი ორგანიზაციის სტრუქტურას, ესე იგი. ყავს დამფუძნებლები. სად მუშაობილო? ეხლა უსმით ხსნით ენჯელს. ანუ არაკომერციული პირის წესებაზე ვსაუბრობ. ესე ყავს დამფუძნებლები, რომლებიც ნიშნავენ დირექტორს. მე წელიწადში 4-ჯერ იყრება, ეს ორი არის სტანდარტი. ჩვეულებრივ ჩვენ 4-ჯერ გადავაკეთებ ეგუში. დირექტორთა საბჭო? აა, დამფუძნებელთა საბჭო. დირექტორთა საბჭოს ნიშნავს შემდეგ დანიშნული დირექტორი, დირექტორი ნიშნება 2 წლით. კიდე რა საინტერესო რაღაცაა. ანუ თან ბევრი ის იყო რა, ნუ რაღაცეებს პირდაპირ კოპირება მოგვიწია რა, აი რაც შაბლონია. ხო, მიცხადე ახლა რა. ხო, რაღაცეები რო ვაგებს, ანუ ვინ როგორ აგებს რომ დაფუძნებები ამ ხოდ ამ კომპანიის იმითი ტერმინი კომპანია. კომპანია და როცა არა კომერციული პირზე ვაპარაკობ. კიდე ის ანუ ესეთი რაღაც რეგულაცია იყო რომ ავტომატურად გადავიდა რომ წდება არსებობა იმ სხვა სისხლის საქმე აღიძრება კომპანიის კომერციად და აი ეს სამართლის პასუხისმგებლობას კი მართლა არ მოგეპოვეთ ახლა იმიტომ რომ პასუხისმგებლობა საკმაოდ დიდი თემა და მათ შორის ის სამართლის პასუხისმგებლობაც რომელიც ცალკე დამოუკიდებელი ლექციის ეგ შეიძლება იმიტომ რომ დანიშნული ჩადენილი გაქვს მაგალითად ეს სამაფერები მე უცხოდ განკრები და მოდით ახლა ამაზე ნუ ვიმსჯელებთ იმიტომ რომ მე პირადად მაქვს საკმაოდ სკეპტიკური დამოკიდებულება პასუხისმგებლობის ზოგიერთ საკითხთან მიმართებაში და უბრალოდ რომ წარმოგიდგინოთ კანონში როგორ არის ესები წარმოგიდგინოთ უბრალოდ ვეცდები გავიგო თქვენი პოზიცია და თქვენი პოზიციის დაფიქსირების მერე წარმოგიდგინოთ ჩემი პოზიცია ამიტომ არ ვაკონკრეტებ რა მომწონს და რა არა თუმცა ბევრი რამ არ მომწონს მე შემიძლია კახას პოზიციებიც კი წარმოგედგინოთ, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი ჭიდაობა იყო აი ამ საკითხებთან მიმართებაში, რაც პასუხისმგებლობას ეხება, ოღონდ ათზე ბევრი დაგვრჩა, მე მგონი შემდეგ ორშაბათს ან იქითაში ორშაბათს უკვე პასუხისმგებლობაზე დავიწყებ ჩვენ საუბარს და შემიძლია რომ შემოგწერ წარმოგედგინოთ ამ მაგალითები. აი შეიძლება დღევანდელ თემას დირექტორებს ანუ საუბრობთ ხო დირექტორებზე, ანუ როდესაც განსაკუთრებით მაშინ როცა მესამე პირი არის მოწვეული დირექტორად, რა თქმა უნდა, მისი მოტივაცია
განსხვავებული ზოგადად პარტნიორთა მოტივაციისაგან და როგორც წესი მას კიდევ უფრო მეტი კონტროლი ჭირდება. Სწორედ ამიტომაც კონტროლის მიზნით პირველად გერმანიაში გაჩნდა ეგრეთ წოდებული სამეთვალყურეო საბჭო. სამეთვალყურეო საბჭოზე ბევრს არ ვისაუბრებ, უბრალოდ მხოლოდ ერთ რაკუში მინდა წარმოგიდგინოთ სამეთვალყურეო საბჭო. არ ვისაუბრებ ბევრს, იმიტომ რომ როცა სანქციო საზოგადოებაზე გადავალთ, იქ უფრო თვალნათლივ დაინახავთ მის ფუნქციებს. ახლა მის ფუნქციების დანახვაცა ძნელია, თუმცაღა მაინც გეტყვით, რომ სამეთვალყურეო საბჭო არის გერმანული სამართლის ფირმშო, რომელიც სამართლის ყველა სისტემამ კონტინენტალურ ევროპაში აიტაცა, მეტნაკლებლად არ მოეწონა როგორც ჩანს ფრანგულ სამართლის სისტემას და ამიტომ ის ფაკულტატური ორგანოა ნებისმიერი, უბრალოდ როგორც ჩიპოსისთვის, ისე სანქციო საზოგადოებისათვის. საქართველოშიც მის მიმართ დამოკიდებულება რამოდენიმეჯერ შეიცვალა, თუმცა ანგლო-ამერიკის ქვეყნების სამეთვალყურეო საბჭოს საერთოდ ვერც არ ცნობენ, იმიტომ რომ არც იციან ეს რას წარმოადგენს. სამეთვალყურეო საბჭო როგორც წესი შედგება ნებისმიერი პირისაგან, ანუ ეს შეიძლება იყოს როგორც პარტნიორი, ისე არაპარტნიორი პირი. ოღონდ თუ სახელმწიფოს მიერ დაფუძნებულ სანქციო საზოგადოებაზე გვაქვს საუბარი, ასეთ შემთხვევაში ყველა ვარიანტში საჯარო მოხელე უნდა იყოს სამეთვალყურეო საბჭოს წევრი. იქვე დაფიქსირდა, რომ ასეთ ტიპს, რომელიც არის საჯარო მოხელე, არცერთ შემთხვევაში არ შეიძლება ჰქონდეს ანაზღაურება, ანუ ხელფასი, იმიტომ რომ არის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი. ასეთ პოზიციაზე არ არსებობს. მაგრამ 2008 წელს შევიდა ერთი ძალიან ცუდი ცვლილება, რომელიც სამწუხაროდ ჩემი ხელით არ ჩაწერილი და მე ძალიან ბევრ იურისტთან, განსაკუთრებით საპარლამენტო კომიტეტებში მომიწია იმის მტკიცება, რისიც მე თვითონაც ამჯერა. ეს ყველაზე ცუდი რამეა, მაგრამ იურისტ სამწუხაროდ საბედნიეროდ ეს უნდა შეეძლოს. ჩაიწერა ასეთი რამ, რომ დირექტორი შეიძლება იყოს სამეთვალყურეო საბჭოს წევრი. ეხლა წარმოიდგინეთ, სამეთვალყურეო საბჭოს ფუნქცია არის, ბევრ სხვა ფუნქციებთან ერთად, აი იმ სხვა ფუნქციებზე ვისაუბრებთ სანქციო საზოგადოებასთან მიმართებაში, იმიტომ რომ აქციები უნდა ვახსენო რაღაცა, ცოტა გაუგებარი იქნება, ხო? ამიტომ დირექტორებთან მიმართებაში და მის ძირითად ფუნქციებს გეტყვით. სამეთვალყურეო საბჭოს ფუნქცია დანიშნოს დირექტორი, მოითხოვოს მისგან ანგარიში ნებისმიერ დროს, აკონტროლოს მისი საქმიანობა ნებისმიერ დროს და გამოიწვიოს დირექტორი, ანუ მოხსნას დირექტორი. და წარმოიდგინეთ, ასეთი ორგანოს წევრი შეიძლება იყოს დირექტორიც, მეტიც დირექტორი შეიძლება იყოს სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარეც. ეგეთი ჩანაწერ კიდევ არსებობს უკვე? არსებობს, არსებობს ჯერ. ჯერ ხა პარლამენტი არ შეკრებილა და ვინ დაეტაკებოდა და ვისთვისაც გაკეთდა, კი არის ის ერთ-ერთი სააქციო საზოგადოების დირექტორიც და სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარეც და არა, ოღონდ რა, არა, არა, ოღონდ რატო ვერ ამბობ, არ ვიცი. ხო, იმიტომ რომ გერმანულ სისტემას რაღაც. არა, არა, გერმანული სისტემა მის ძალიან ბევრ დოქტრინაზე ითქვა უარი, ეს ერთი. მეორე, უარის თქმა არის ისიც, რომ სამეთვალყურეო საბჭო გინდა ქონდეს, გინდა არა. არა, ეს უარის თქმა. მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევაში უნდა ქონდეს სამეთვალყურეო საბჭო. ნუ არა. ანუ რაღაც ადამიანი ხონდა ფოტოს, მე მაგათი მარტო უარყოფით შედავ და დადებით ხონდა. მეც შედავ მხოლოდ უარყოფით, მაშინ როცა სამეთვალყურეო საბჭოს წევრი შეიძლება იყოს დირექტორი. რაღაც ერთგვარად სამართლებრივ ანალიზთან გვაქვს ერთგვარად საქმე, იმიტომ რომ რაღაცა გამოდის, რომ ვისაც ნიშნავ თავისთავად აკონტროლებს. ხო, რაღაცა ერთგვარად შენვე აკონტროლებს. მართალი ეგეთი უცნაური ჩანაწერი არის, რომ უმრავლესობაში არ უნდა იყვნენ სამეთვალყურეო საბჭოს წევრები, უმრავლესობაში არ უნდა იყვნენ დირექტორები, მაგრამ ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, აბსოლუტურად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ერთზოთი თუ მე მყავს თქვა შვიდი წევრი სამეთვალყურეო საბჭოში და იქიდან სამი არის დირექტორი და
ხავს დირექტორთა საბჭო, რომელიც სულ სამი დირექტორისაგან შედგება, მერწმუნეთ, რომ იმუთხ სამოთვალყურეო საბჭოს წევრს, მითუმეტეს თუ ისინი საჯარო მოხელები არიან და ხელფასსაც იქ არიღებენ და მოტივაცია არც აქვთ ფინანსური, ძალიან მარტივად გადმოვიყვან ჩემჩქულაზე. გისმით? ჯერ ირჩევა სამოთვალყურეო საბჭო, ხო, ამ წევრებისგან. Da, mai rog, cât îi romantizează amitul oros, apoi ce le vede aici, nu știu, ce este Anu, X a dat arm, ca să am tot acolo să ajung, de la director te arceva, am azi irceps, partea ta să ai tot greva. X a dat ca să am tot acolo să ajung, de la director te danișna, am azi nișnaus, să am tot acolo să ajung. SRT, Simahinge, asta e patrat, deus, ca nu și meu, Simahinge, era ca să vezi. Tale, sudat ca muim zire, ba, ca flacus, ro, tu ne sa am tot acolo să ajung. Funcție de director te-a sapcios funcție pe șeizile, bă, e când s-a vrăuit, dar o pierdă pe țările rom. S-a întâmplat o sapcios funcție pe șeizile, bă, când ai zis directorul, director te-a sapcios funcție pe șeizile, bă, când ai zis, s-a întâmplat o sapcios mețați gătut, iar om mati funcție pe asta pe șeizile, bă, când ai zis partenerul te-a sapcios tot care a fost. Deci are strugli agreva, tu pleba mosile visa, anu, tlianet, argaus funcție, asta tu is organo, tu anu, care nu-mi tavăză, ce-și zogat, țesepsi-mi stau bazar, am funcție, s-ar ta folos funcție, ce am omițar, scanoni, anu, partener, ta s-ar tu creva, gimbat, nu ce am omițar, mi funcție, directora, de gimbat, nu ce am omițar, mi-s funcție, s-a întocul eu sau ce am omițar, mi-s funcție, s-a se iho adreț. Da, acrum certili, dar ce nili, ho, cargi, knebo, dar mă gram, certili, s-a stat, zime, da, e soa, da, mușterul turmă și aici zăbăru, aia îmi seama organom și aici zăbă ertmaniți gata să ți funcție. Bine, ați mă spune scumops, rom perioel, câteva funcția ta agreva, meore, didi șansi ero romel me organom sa, este tot da cargos, tavis funcția, da dar ce sputa poriat, ca să cutre pite să hăba in organ, să vei țaval de bulot să arse bua, romel îți facultatorul, e mă sunar și-a pune, da, ragatul de hainis funcție, îți gata, ne gata, ne და მესამე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც წესი, როცა ჩვენ ვიცვლიამ ამ ფუნქციებს განსაზღვრული მესამე პირთა წრისათვის, არა ასევე იმ პირთათვის, რომელიც შეიძლება გახდეს შენი თქვა პოტენციალური კონტრაგენტები ხელშეკრულების და ასე შემდეგ, მათთვის უცნობი ან რიმა ყველა ვარიანტი უნდა შენს დოკუმენტაციას გაეცნოს იმისთვის, რომ გაიგოს ვის რა ფუნქცია აქვს, იმიტომ რომ შეიძლება ელემენტარულად შევიდეს შეცდომაში, ხო? Ეს რა თქმა უნდა ძალიან ცუდი. ამის ჩვენ ნათელ მაგალითებს მე გავანახებთ, როცა სამთავრო საბჭოს შესწავლას დავიწყებ, ეხლა კი უბრალოდ წესებად მინდა იცოდოთ, რომ აი ესეთი ორგანო არსებობს, რომელიც საქართველოს კანონმდებლობამ რატო ხარ ჩათვალა, რომ შეიძლება სხვანაირად იყოს, თუმცა კიდევ მე პაკი იყო გამართლება ეს, რომ მე რა გადავცეთეს ფუნქციები მაინც ხომ ირლისა და ამერიკაში ხო არ არსებობს არა ასეთი ორგანო. Ნუ არსებობს აკურჩია მაშინ კრანგული მოდელი, სადაც პირდაპირ გეუბნება, რომ თუ შენ გადაწყვეტილებას მიიღებ, რომ კონდეს სამთავრო საბჭო, რასაც მე არ გავალდებულებ, მაშინ კეთილი ინებე და კონდეს ისეთი, როგორზეც ხო იყვებიო სააქციო საზოგადოებაშიო. იქაც სააქციო საზოგადოების თავში და სამთავრო საბჭოს ახსნა იმართება და მისი ფუნქციები და ვალდებულებები და ყველაფერი აბსოლუტურად. Და თუ შენ ეს არ მოგწონსო, პრობლემა არ არისო, ნუ გექნება სამთავრო საბჭო, ანუ სწორედ ამაზე წასულიყო ქართული მოქმედი კანონმდებლობა, ნამდვილად უმჯობესი იყო. მე როგორც გითხარი, ზოგადად 2008 წლის სამწარმოს სამართლებრივი რეფორმას ზოგადად ძალიან დადებითი დადებითად ვაფასებ მე პირადად, როგორც იურისტი, არა იმიტომ რომ პირადად ვიღებდი ამ ჯგუფში მონაწილეობას, თუმცა ამ ცვლილებებში მაინც არის რიგი ისეთი ცვლილებები, რომელსაც მე თავის დროზევე არ ვეთანხმებოდი. ხო, ჩვენ ახლა გამახსენდა კიდევ სახელწოდებასთან მიმართებაში, უფრო სწორედ ილომ რო ახსენა სიტყვა კომპანია, მაშინ გამახსენდა სახელწოდებასთან მიმართებაში, საფირმო სახელწოდებაში ჩაიდო, რომ შეზღუდული პასუხისგებლობის საზოგადოება სხვაგვარად შეიძლება ეწოდოს კომპანია, ხოლო სააქციო საზოგადოება სხვაგვარად შეიძლება ეწოდოს კორპორაცია, რომელიც ძალიან მალე ამოიღეს ეს დანაწესები. ჩადების ახლა ეს მართლა უწინარე ცვლილება იყო, თუმცა არც თუ საჭიროა, არც კი უნდა შეეხო ამის გამო მულს, იმიტომ რომ აფს არ ცვლის ეს. თუმცა პოზიცია ჩემთვის გასაგებია, როგორც ილომ თქვა სიტყვა კომპანია, ძალიან ხშირად ქართველები
ხმარობთ ამ სიტყვებს, ხო, კომპანია შექმნა, კორპორაცია შექმნა და ასე შემდეგ, კომპანია უფრო ინგლისური კანონმდებლობისთვის დამახასიათებელი ტერმინია, კორპორაცია უფრო ამერიკაში გამოიყენება ხოლმე. Da, იმდენად იყო მაინც სწრაფვა, რომ გერმანული დოქტრინებიდან გამოსულიყავით და რაღაცა საერთო სამართლებრივ დოქტრინებზე გადავსულიყავით, რომ სადღაც შუაში გავიჭედეთ, საბოლოოდ ვერსად ვერ გადავედით, მაგრამ ეს ტერმინოლოგიის ხელოვნურად დამკვიდრება მაშინ, როცა ადამიანები კომპანიას უწოდებენ ნებისმიერ საწარმოს, იმიტომ რომ სოლიდარული პასუხისმგებლობის საზოგადოებასაც საუბარში კომპანიას უწოდებთ, ხო? Da, ინგლისშიც კომპანია ქვია friendship company, მეტი არაფერია თუ არა სოლიდარული პასუხისმგებლობის საზოგადოება. ამიტომ რაღაცა ამ უცხო სიტყვის დამკვიდრება ქართულ სამართლებრივ აზროვნებაში, რომ არა, კომპანია მხოლოდ ჩიპსე შეიძლება დაუძახო და ვერც ერთ შემთხვევაში სააქციოს ან კომანდიტურს ან სოლიდარულს და კორპორაცია მხოლოდ სააქციოს და ვერც ერთ შემთხვევაში სხვა დანარჩეს, ცოტა რთული გახდა აღსაქმელად. ამიტომ ცხადია ეს ძალიან ძალიან მალე, ასე ვთქვათ, ამოვარდა მე იმედი მაქვს, რომ რაღაცა ჯგუფი სამეწარმეო კანონმდებლობაზე იმუშავებს, იმის იმედიც მაქვს, რომ რაც წარმატებული და საკმაოდ კარგი გაკეთდა ამ კანონმდებლობის რეფორმის თვალსაზრისით, იმას ხელს არ მოკიდებენ, მაგრამ როგორც გითხარით, ნუ არის რიგი საკითხები, რომელიც რა თქმა უნდა შესაძლებელია, რომელმაც ალბათ იმ პერიოდში, როცა განხორციელებული იქნება ცვლილება თავისი ფუნქცია შეასრულა და ეხლა უფრო და დაუბრუნდეს, თქვათ, ან შეიძინოს ახალი სიცოცხლე და შეიძინოს გარმა, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში, როცა იცვლება საფუძვლო ეკონომიკის ეტაპები, საზოგადოების განვითარება, ქვეყნების განვითარება, ცხადია, გარმა უნდა უპასუხოს მას. ამიტომ მეწარმეთა შესახებ კანონის ზოგიერთი მუხლმა ჯერ კიდევ ვერ უპასუხა დღევანდელ მოთხოვნებს და უპასუხა 2008 წლის მოთხოვნებს. ახლა 12 წელია უკვე და შესაბამისად რაღაცები შეიცვალა. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ 2008 წლამდე დირექტორებთან მიმართებაში ეწერა ასეთი წინადადება, რომ დირექტორი თავისი პირდაპირი და არაპირდაპირი საქმიანობით უნდა ემსახურებოდეს საზოგადოების მიზნებს. სხვაჭერს ყველა სვალ და კითხვას, რას ნიშნავს პირდაპირი და არაპირდაპირი საქმიანობა. Da, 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 ანუ განსაკუთრებით ფიდუშერი დიუტი ქვია და ანუ მეორადი მიზნები არ უნდა იყოს კომპანიის პირველადი მიზნები. კი ბატონო, არა, აქ მეთოდზეა უფრო ლაპარაკი, ანუ ის კი არა, რომ რას ნიშნავს საზოგადოების მიზნები, ეს გასაგებია, რასაც ნიშნავს, მაგრამ ეწერა, რომ დირექტორმა თავისი პირდაპირი და არაპირდაპირი საქმიანობით უნდა აკეთოს ის, რაც წარმოადგენს საზოგადოების ინტერესში რო დაპატიჟებს. ხო, ხო, და მახსოვს, რომ კახამ ბატონმა კახამ დაასვა ეს კითხვა, რა, აი რას ნიშნავს ეს პირდაპირ და არაპირდაპირ საქმიანობა. ცხადია, აუხსენე ხა მე როგორც ლექტორმა უფრო ვიცი ხოლმე ეგეთი რაც გულის ხომ ზოგადად გამომდებელი განსაკუთრებულად მხატვრულად და ეს მართლაც მხატვრული ჩანაწერი იყო, იმიტომ რომ მე ამ შემთხვევაში აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონი კახას პოზიციაზე, ხო ისელც ეგრეა და რა გვინდა ამოვიყო თქვა ძრა სისულელი წერი, ხო, რაშიც ვეთანხმები. პირდაპირ საქმიანობა გულისხმობს, როდესაც თქვათ დირექტორი საქმიან გარემოში ხდება, თქვათ ბიზნეს საზოგადოების თქვათ ხელშეკრულების დადება უნდა და საქმიან გარემოში ხდება, თქვათ საკუთარ ოფისში ან ის ოფისში და აწარმოებს თქვათ საქმიან საუბარს, აი ესეც საქმიან გარემოში და არაპირდაპირ საქმიანობა, როდესაც თქვა რესტორანში პატიჟებს, ან თქვა კიდევ სხვაგან პატიჟებს სადმე და შესაბამისად ამას აკეთებს იმიტომ, რომ საზოგადოების მიზანს ემსახურება და თქვა უნდა რომ მოხიბლოს რაღაცით და თქვა განაწყოს დადებითად და დაადებინოს ხელშეკრულება. ეხლა რატო წერდნენ ამას? წერდნენ იმიტომ, რომ ასეთ საქმიანობა ასევე ჩაითვლებოდა, ვთქვათ, არ ჩაითვლებოდა ამორალურად, ეს ერთი. არ იქნებოდა კომპრომატი არასდროს და რა თქმა უნდა, ნებისმიერ ხარჯს, მისი არაპირდაპირ საქმიანობის ნებისმიერ ხარჯს გასწევდა
თავად საწარმო, იმიტომ რომ საწარმო უნდა დააფინანსო სასეთი რამე. თუმცა მარტო საწარმოსთან მიმართებაში არ არის ცხადია ნებისმიერი დაწესებულება, ის იქნება საჯარო სამართლებრივი უდიდებელი თუ კერძო სამართლებრივი უდიდებელი მნიშვნელობა არა, ყველა საწარმოს ან დაწესებულებას თავისი ბიუჯეტით გააჩნია ეგრეთ წოდებული წარმომადგენლობითი ხარჯები, რომელიც სწორედ ამას ემსახურება, რომელსაც სადღაც დაპატიჟებ და ასე შემდეგ, რომ უნივერსიტეტებიც აკეთებენ ამას, თქვათ მიუხედავად იმისა, რომ განსაკუთრებით სახელმწიფო უნივერსიტეტებზე ლაპარაკობ ამ შემთხვევაში. თქვათ ეს იურიდიული ფორმა, ის უცხოელი პროფესორი იქნება თუ ა პოტენციალური სპონსორი იქნება თუ მიც იქნება რომ დააინტერესო ხო მარტო იმით რომ თქვა ჩემ რაღაც მიტინგ რუმში დაждები და წარმოადგენ შენ ინსტიტუტის პრეზენტაციას ადამიანებს როგორც წესი მაინც ეთქობა სიამოვნო და ეს რაღაც მომხიბლები სამამულებიც მე ვეძახი მაგას ტაშპანდურას სამამულებს და მაგის იმის გამო რომ ვარ კანცლერი ყველაზე მეტად მაგ ტაშპანდურას სამამულების დაფინანსება მანერვიულებს ხოლმე მაგაში რომ ფულს ვიღებ და ყველაზე ძალიან მეტყვაცობს ხო მაგალითად GP-ში არის ორი კონფერენცია იგეგმება. ჩესერტოთ გიჟდები, როდესაც არის ხო, არა, ну, сначала ეს ერთი ორივე კონფერენცია საკმაოდ მნიშვნელოვანია, ერთი კეთდება აკეთებს შავი ზღვის უნივერსიტეტი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და ტექნიკური უნივერსიტეტი კონფერენცია არის. და მეორე კონფერენცია არის ავსტრიული პროექტი რაღაც მაგათი ტექნიკოსების და ავსტრიის უნივერსიტეტთან ერთად კეთდება. ანუ ორივე კონფერენცია საკმაოდ მნიშვნელოვანია თავისი მნიშვნელობით. არც ერთი არ არის ჰუმანიტარული, ამიტომ ხარ გითხრათ რომ კონფერენციაში ჩართული ვარ, ნამდვილად არ ვარ ჩართული. ნანოტექნოლოგიების სახელით. მაგრამ სულ მიკურს ბიჭო, ესე კოფი ბრეიქსაც ითხოვენ. ლანჩსაც ითხოვენ. ეს უცხოელები სასტუმროში რო არიან განთავსებულები, დილით ხო ნასაუზმები მოდიან, რომ საუზმე შედის სასტუმროში, ხო? ახლა ეს ქართველი მონაწილეც რომ მოდის, დალიოს ის ყავა შედის. ათზე იწყება კონფერენცია და 12-ის ნახევარზე კოფი ბრეიკი აქვს. და ლანჩი არის 2 საათზე. ანუ სუჭამენ რა ეგრე გამოდის. და ცოტა უხეშად კი მომივიდა იმ დღეს, მეტყვი რომ დავთვალე ერთ კონფერენციაში მონაწილეა 60 კაცი და მეორეში 90. და კოფი ბრეიკი ღირს ყველაზე იაფიანი კოფი ბრეიკს ვირჩევ ხოლმე ცხადია მე მაგას. არის 12 ლარიანი. ხო, არა, მაგას იაფიანი უბრალოდ არ არის. ანუ 10 ლარში უკვე ყავა და ჩაი არ შედის. იმის მაგივრად რომ ყავა ჩაიდან ამ სხვარი შედიოდეს, რაღაც ისე. რაღაცა ბუტერბროდი და შუ თუ რაღაცა. საკმაოდ ძვირიანი. ხო და ეს ლანჩი კიდე სადღაც 25 ლარი ჯდება კაცი. რესტორანში. ხო, მაგდონალდსაც. ძალიან ძვირი ჯდება რა და არის ეს საერთოდ მაგარი რამე მოხდა. ხო, არის ეს მითხეს რომ ისაა ერთ კონფერენციაზე და მეორე კონფერენციაზე ძო ფინალში ერთი 2 დღიანია, ერთი 3 დღიანია. უფრო ზოგ 4 დღიანია, მაგრამ ერთი დღე ჩვენთან არ არის საერთოდ. ჩვენი სხვაგან არის. მაგრამ ნუ ორივე კონფერენციაზე ფინალში აუცილებლად თუ ბანკეტი უნდა იყოს რა. ბანკეტი ნიშნავს ბანკეტს, ანუ უკვე რესტორანში და რაღაც მართლა დაშპანდური როა და იჯდება ერთი კონფერენციის ჭამასმა ერთი 5 და 6000 და ნუ ყოველ შემთხვევაში მე ეგეთ რაღაცებზე ფულის გადამხდელი, ცუდი გადამხდელი ვარ, ანუ მოტივი ვარ ძალიან და არ მსიამოვნებს როცა ეგეთ რაღაცებში ვყრი ფულს. მე მესმის რომ ჭირდება იმ ხალხს ეს ტი რაღაცა, იმიტომ რომ მეც ყოფილა კონფერენციას და ყოველთვის ვინტერესდები ხოლმე ბანკეტი იქნება თუ არა. მაგრამ ის ხისი ფულით მიდის და არ მაინტერესებს, ის GP-დან მიდის და ამიტომ ნაკლებად მოგვიღება და ეს ახლა GP-ის GP-დან რომ მიდის, რა თქმა უნდა, არ მსიამოვნებს. ყოველ შემთხვევაში ესე წარმომადგენლობით ხარჯები, რა თქმა უნდა, ყველა დაწესებულებას აქვს და არაპირდაპირ საქმიანობაში სწორედაც ეს ითვლებოდა.
ან ფაქტობრივად მე ესე ერთი ორი ლექციის წინ დაწყებული ხელმძღვანელობა მე მგონი დავასრულე, ახლა ერთი ლექციის წინ დაწყებული ქონებასაც დავასრულებ და ახალ თემაზე გადავა. ქონებაზე გითხარით, რომ ნებისმიერ ტიპის შენატანი შეიძლება განხორციელდეს, ან შეიძლება იყოს როგორც ფულადი შენატანი, ისე შეიძლება იყოს სამუშაოთი შევიდე, ასე შეიძლება მომსახურებით შევიდე. Შემიძლია შევიდე ნებისმიერი უფლებით, მაგალითად, თუ მე მაქვს აღნაგობის უფლება, მე შემიძლია ჩემი უფლებით შევიდე საწარმოში. გახსოვთ რაც არის აღნაგობის უფლება? Თუ მე მაქვს უზუფრუქტის უფლება, ასევე უზუფრუქტითაც შემიძლია. არამხოლოდ სამართო უფლებებით, ასევე ვალდებულებით სამართლებრივი უფლებებით. იჯარის უფლებით შემიძლია შევიდე. Leasing-ის უფლებითაც შემიძლია შევიდე თუ როგორც თავად საწარმო შეუძლია აიღოს leasing-ით. ასევე leasing-ის უფლებით შემიძლია შევიდე თუ იურიდიული პირი მაქვს და იურიდიული პირი შედის საწარმოს შემადგენლობაში პარტნიორი. ასევე შემიძლია შევიდე აქციებით და ნებისმიერი ფასიანი ქაღალდებით და მეტიც მე შემიძლია შევიდე ჩემი ნოუ-ჰაუთი, ანუ იმით, რაც ვთქვათ, ჩემს გამოგონებას ან ვთქვათ, რაღაც მნიშვნელოვან სიახლეს წარმოადგენს, თუ ცხადია დაპატენტებულია იმით, მე და შემიძლია შევიდე. ანუ ნებისმიერი ტიპის შენატანი, რომელზეც საზოგადოება იქნება თანახმა, შესაძლებელია რომ გახორციელდეს ასეთი შენატანი. Მაგალითად, სხვადასხვა ქვეყანაში შენატანის შეფასება სხვადასხვანაირად ხდება. თუ გადავხედავთ ზოგადად გამოცდილებას, ყველაზე მეტად გამოუკიდებელი ექსპერტი, ანუ აუდიტორი მოიწვევა ხოლმე იმისთვის, რომ შეაფასოს შენატანი. მაგალითად, ფრანგული კანონმდებლობა, ზოგადად ფრანგული კანონმდებლობა კერძო სამართალში წმინდა კონტინენტალური ევროპული კანონმდებლობა მაინც არ არის. Sistemul atare ცხადია, dar მაგრამ ძალიან ბევრ რამეში განსხვავდება კონტინენტალური ევროპის სამართლისგან. Mai ჩვენ ამ მიდგომაში ფრანგულ კომპანიებში, ფრანგულ საწარმოებში ყავთ დაქირავებული ტიპი, მუდმივად დაქირავებული ტიპი, რომელსაც ქვია რევიზორი. Და აი ეს რევიზორი ახდენს შეფასებას იმ ქონებისას, რაც განხორციელდება შემონატანის სახით. Თუ სხვა ყველა დანარჩენ ქვეყანა, რომელიც ასეთ შეფასებას ცნობს, ამბობს, რომ არა, დამოუკიდებელი ექსპერტი უნდა იყოს, ანუ ტიპი, რომელიც არანაირად არ არის ჩემთან დაკავშირებული, აი ფრანგები ამას უარყოფენ და ამბობენ, რომ პერიკეთეს ჩემთან დაკავშირებული ტიპი უნდა იყოს, იმიტომ რომ საწარმოს ინტერესებს უფრო მეტად დაიცავს, უფრო მკაცრად შეაფასებს, ვთქვათ, იმ შემონატანს, და შესაბამისად გამორიცხულია, რომ ადრე არაადეკვატურად თქვა დიდი თანხით განსაზღვროს და თქვა, რომ აი მისი წელი საკმაოდ დიდია. რუსეთის კანონმდებლობა კიდევ უფრო განსხვავებულად უდგება და ამბობს, რომ თვითონ პარტნიორებმა გადაწყვიტონ და არავისაც არ მოვიწვევ რა ღირს მის მიერ განხორციელებული შემონატანი. ანუ თუ ფრანგი ამბობს, რომ მე დამოუკიდებელი ექსპერტი არ ვიდა, თანამშრომელი მინდა, იმიტომ რომ მოტივაცია ქონდეს, რომ მაქსიმალურად დაიცვა საწარმოს ინტერესი, ამ თვალსაზრისით რუსეთმა კიდევ უფრო გააღრმავა თავის პოზიცია და თქვა, რომ თვითონ პარტნიორებმა გადაწყვიტა, რომ თქვა, ეს შნური თუ ღირს 10 ლარი, შეიძლება პარტნიორებმა თქვა, რომ ცა ჩვენ 10 ლარად არ განგისაზღვრავთ შემონატანს ამ შნური შემოტანაში. გაგისაზღვრავ 5 ლარად და თუ გინდა კი ბატონო 5 ლარად შემოიტანი თუ არა და აგერ 7 ლარად სხვა შემოვ და ასე შემდეგ. და ანუ ტრებული ფლეხურად ახსენე, მაგრამ ფუნქცია გასაგებია, ხო, მნიშვნელობა თქვენთვის გასაგებია. შემონატანი, როგორც მაგალითად ცნობილი ადამიანი, არაფერს არ დებს. აი რომ უბრალოდ ცნობილი ცხადია, ცხადია. არა, ახლა იმან თუ სახში გორავა და მაგრამ არა, ფუნქცია გაკისრია, მაგრამ როგორც ვсё, ანუ სამუშაოთი შემოდის. აა. როგორ არა, როგორ არა. ცხადია, შეიძლება ადამიანს არ უნდოდეს, იმიტომ რომ არა აქან აქ, მაგრამ უბრალოდ არ უნდა რომ ფული დადოს და თავის კომპეტენციას, თავის კავშირებს, თავის მენტალობას ყიდის, რატომაც არა. შემიძლია რომ შემოვიდე, ჩემი ფუნქცია მექნება ვაკეთო ეს საქმე და ამის გამო მე მქონდეს, სწორედ ამის საფუძველზე მქონდეს განსაზღვრული გარკვეული წელი, საიდანაც მე მივიღებ ფუნქციას. აბსოლუტურად ნორმალურია. ეს ფაქტორს ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ცვლილება, რაც 2008 წელს გაკეთდა, რომ მომსახურებით და სამუშაო შესრულებით შეგიძლია შესვლა. იმიტომ რომ
ძალიან ხშირად თვალთვალცო გარიგებებთან კონდა საქმე. Იმდა რომ ადამიანს რომელსაც ჰქონდა ყველაფერი ეს, მაგრამ არ ჰქონდა ფული და სხვას ჰქონდა ფული, ამიტომ ეს აძლევდა იმას ფულს, იმას კიდე შემოჰქონდა აქ. Ანუ რაღაცა ესე მიდიოდნენ იგივე მიზნებით და ეს როცა ყველა მიცის რომ ასეა, მაგრამ დაუშვი რა, მით უმეტეს რომ ამის გამოცდილება მსოფლიო მასშტაბით არის, ანუ საქართველო ამ თვალსაზრისით ყველაც არ წარმოადგენს გამონაკლის იგივე ინგლისსა და ამერიკაშიც. Ანუ საერთო სამართლის ქვეყნებში ამგვარი შემთხვევა არც და არა მარტო საერთო სამართლის ქვეყნებში, კონტინენტალურ ბევრ კონტინენტალურ ევროპის ბევრ ქვეყანაშიც ასეთი შემთხვევა გახორციელება აბსოლუტურად მისაღებია. შეზღამისად ესეც აბსოლუტურად სწორია. მაგრამ იქ სადაც ფულად შენატანზეა საუბარი, ან თქვათ მატერიალურ შენატანზე, ნივთსგულის ხო რომ მის შეფასებაც ბევრად უფრო ადვილია, ხო მატერიის სახით არსებული ნივთსგულის ხო ცხადე. ასეთ შემთხვევაში პარტნიორებს უფლება აქვთ რომ განსაზღვრონ ვადა, თუ რა ვადაში განხორციელდება საბოლოოდ შემონატანი. შესაძლებელია რომ ვთქვათ მე მხოლოდ მე თავად ვიყო ამ შემთხვევაში, მე როცა ვამბობ პარტნიორებს გულისხმობ საწარმოს თავად, თავად ვიყო თანახმა რომ შენ გარკვეული ნაწილი თავში შემოიტანო და პირიქით 3 წლის მერე მჭირდებოდეს, 2 წლის მერე მჭირდებოდეს, 5 წლის მერე მჭირდებოდეს შენ შემონატანი. Რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში პარტნიორთან შეთანხმება ხდება და ეს აუცილებლად უნდა გაიწეროს ხელშეკრულებაში, ამ წერილობით ფორმას მოითხოვს ცალსახად. Და თუ ეს ასე არ განხორციელდა, სხვა შორის კანონმა ჩატოვა ასეთი მიდგომა, რომ პარტნიორებს ასეთი პარტნიორის გარეცხვა შეუძლიათ, ისე რომ არ დაუბრუნებენ მას უკვე განხორციელებულ შემონატანსაც. Როგორ მოგწევთ ეს ჩანაწერი? მე მომწევს ეს ჩანაწერი, ეს ადრეც იყო და ეხაც ჩარჩა. სხვა შორის ბევრს არ პროტესტი განსაკუთრებულად სტუდენტებს, რომ რატო არ უბრუნებენ იმას? ანუ უყურეთ რას გეუბნებებ, თქვათ მე დღეს შემოვიდანე სიტყვაზე ვიძახე 20000 ლარი და 3 წლის მერე კიდევ 20000 უნდა შემოვიდანო. თუ 3 წლის მერე ამ 20000 მე არ შემოვიდან, მე ვკარგა იმ 20000 რომელიც უკვე შემოტანილი მაქვს და პლუს ამ 20000-ზე ცალსახად ყო ირიცხება მოგება რა ამ 3 წლის განმავლობაში. აი მოგებასაც ვკარგა, ხა 20000-ზე წარმოდგენა ცოტა დაბალფაზე შეიძლება მილიონები იყოს. ბატონო? ანუ საწარმოში კაცო 20000 ხო შემოვიტანე და ის მოგება მეკუთვნის მე რაღაც ვიღებდი იმიდან. იმასაც ხომ მარტო. აი რატო მისერასი ხომ არ იცი ხა შენ. იმასაც რა შეიძლება თქვენი აზრით. მაშინ მე საწარმოში გიგანტიაში რო გაიმარტო ნიორე. კაი პარტნიორი კაი მარა ზოგადად. თქვა გააკეთა და 3 წლის მერე ვეღარ შემო. ეს სახე სხვა უნდა დაეკარგოს რაც შემოიტანო. ვიტყვეთეს. ანუ ცუდი ტიპი ისედაც აღარ შევა რა. ისე იგივე არის პარტნიორობა ზამარა. ანუ ორი ინტერესი უპირისპირდება ერთმანეთს. ერთი არის კომპანიის ინტერესი გასაცდოს ის მარიონობა კონდეს და რაღაცები კარგად დაგებიმოს ფინანსები გამოში. მეორე თვითონ პარტნიორის ინტერესი რო თავის საკუთრება 20000 პლუს ის ამონაგები პროცენტების სახით. მაშინ და არ დაიჭა. მე ვიზას აქ მიშნავა რა თქმა უნდა. მე შეფასებადი უნდა იყოს სუნერგია რა ვიცი, მე ჩემიზე არანაკლებ სიკეთე არის პარტნიორის უფლება რომ მოიგოს თავი. ცხადია, სამაგიერად უფრო მოტივირებულია რომ კარგად იმუშაოს, თუ არ დააგდოთ და არ დაგაგდოს. ანუ ერთი რამ მინდა აღვნიშნო რომ წესდება ეს არ ჩაოლებრივი ხელშეკრულება. თქვენ ზოგად ნაწილშიც და სავარაუდოდ ვალდებულებით სამართალშიც ისწავლეთ რომ ხელშეკრულების პირობების შეცვლა არეთა შეთანხმებით აბსოლუტურად დასაშვებია. არ არსებობს ეგეთი იმპერატორი ნორმა, ერთ ღარო დადებ ხელშეკრულება ისეთ ცხოვრება ისე უნდა განლიო რომ ვერ შეცვლი, ხო? თუ ორივე მხარე კონსენსუსს თუ არსებობს, კი ბატონო, შეცვალი პრობლემა არ. ამიტომ თუ მე ვეღარ ვახორციელებ მეორე 20000 შემოტანას ატივსადები მიზეზების გამო, რაც საზოგადოებისთვის, ანუ ამ შემთხვევაში საწარმოსათვის მისაღებია. რა თქმა უნდა, შეიძლება შეიცვალოს. მაგრამ არის მეორე მომენტიც. პასუხისმგებლობის მომენტი. ანუ, როდესაც შენ თავიდან თანხმდებოდი, რომ 20000 შემოგიტან მე ახლა და მე 20000 პარტნიორებს ამაზე უკვე თავისი გათვლა ქონდათ გაკეთებული. შენმა მეორე 20000 შემოუტანლობამ
დიდი შანსია რომ ფინანსური და არა მხოლოდ ფინანსური კრიზისი შეუქმნას საწარმოს. ამიტომ ამით შენ ხელში უჭირავ ხარ არ არის ქართული, მაგრამ როგორ არის ქართულად? Urebit qavxar daçerili, ese upro kargia. Kho, mara is sazaros, mamit ede anu is tavsi kutmili miego, mara shemde daekisrebina, tvkat is zararina. Da, shemde gramofonshi, arper shemde. Soret magit moxteba kompensatsia imisa ratchen ar shemoitani. Agar sheilevo sheusabamdidi ipos. Kho, ara. Ziani sanas qaurebis forma ara ak imas rom me vitovep amas. Evapi artme. Sajarimo ar ari. Art sajarimo ar ari. Sanktsia ar ari zogadat. Prosto ais geos. Ai geobadami ro. She kho mitkhari ara ro 20000 ekha shemovidan 20000 mere shemovita, kho? Ki batano. Ogond itsode imperativulat. Rom shen tu am 20000 ar shemovidan. Karga qualaper amas kanoni geubneba. Ogond imasas geubneba kanoni rom tu არ შემოტანის მიზეზი პატივსადები გაქვს. პრობლემა არ არის თუ შენს პარტნიორებთან მიაღწევ კონსენსუსს, შეცვალე. იმიტომ რომ ეს არის კერძო სამართლებრივი ურთიერთობა, აგ ეს ეგ. თუ შეიკრები, არა, ერთოთი. თუ შეიკრები ანზე ვიტყვით, მაშინ საწარმოს არდომებია ის ოციატაზე შეიკრან და იყო რა პრობლემა. ეხა მე და შენ რაღაც ხელშეკრულება დავდოთ ერთი სტუმრი. და მე რო შევცვალოთ. და ქეთიმ რო თქვა რომ აუ ესენი შეიკრო. შევიკრათ ხელშეკრულებაც მაგას ქვია რომ შეკრულები ვართ ერთმანეთთან და როგორც გვინდა ისე შევცვალოთ. როგორც ჩვენ გვაწყობ. თუ საზოგადოებას ანუ საწარმოს აწყობ შეიკრას. ანუ აწყობ საწარმოს. ანუ ერთი კრიზისი არის. არა, ერთ-ერთი პარტნიორი დაგხდება წესების შეცვლა ხდება ხმათა უმრავლესობით. და შესაძლებელია თავის წესებს წესებაში ჩაიწეროს რომ კვალიფიციური უმრავლესობით. შესაძლებელია თავის წესებაში ჩაიწეროს რომ ერთ ხმად. ეს მათზეა დამოკიდებული. მე ვაინტერესებს ამ პატივსაცემად მიზეს ვინ იმას იზამს შეეხება. აა ზოგადად კერძო სამართალი, სხვა ჯერ კერძო სამართალისა და სასამართლოს შორის დიდი ქრისტიანდან განსხვავებას გეუბნები, ბევრ სხვა განსხვავებასთან ერთად იყო კიდევ ერთი განსხვავება, რომ სამოქალაქო კერძო სამართლისათვის დამახასიათებელი იყო ზოგადი ტერმინები, რომელიც არ კონკრეტდებოდა და ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში ცალკეული მიდგომა ჰქონდა. ეს აბსოლუტურად გასაგებიც არის, იმიტომ რომ კერძო სამართლებრივი ურთიერთობების სრული ჩამონათვალი, სრული რეგულირება ყოლა წარმოუდგენელია, იმიტომაც აქვს ამ ურთიერთობებს ავტონომიური ხასიათი და დაკავშირებულია კერძო ინიციატივასთან, რომ ყველაფერს შენ ვერ გათვლი. ისაც სისტემატაც არ ხონდა, ხო? სისამართლე პირიქით დოგმებზე იყო და ყველაფერი ამწურავთ, იმიტომ რომ იქ სანქციებიც გასხვავდა. ეხლა სისხლის სამართალმაც კი დაიწყო უკვე ზოგადი ტერმინების გამოყენება, ხო? რაღაც თუ არსებობს ონივრული ეჭვი, რომელიც სულ მინდა ვიცოდე რას ნიშნავს. და ცხადია, ეხლა სპეციალისტები ხსნიან, მაგრამ ფაქტებზე დაახლოებით. მე მათი აღწერილი მესმის, მაგრამ არ მჯერა. აი პატივსადები მიზეზიც ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება სხვადასხვა იყოს. ანუ პატივსადები მიზეზების ჩამონათვალი ძალიან რთულია რომ იყოს, ამიტომ შეიძლება ობიექტური იყოს და სუბიექტური. და შეიძლება სუბიექტური იყოს. ანუ გამოდის რომ პატივსადები მიზეზი რომ დაამტკიცოს ან ერთ-ერთ პირმა უნდა წავიდეს სასამართლოში და სასამართლომ გადაიწყვიტოს რა არის პატივსადები. და ის პატივსადები მიზეზს აუცილებლად მიაღწევენ შეთანხმებას რომ კვად ის 20000 არ დაეკარგოს თუ თქვა შეიძლება რომ მაინც დაეკარგოს. შეიძლება მაინც დაეკარგოს, იმიტომ რომ ხო. არა, არა, მაინც დაეკარგოს. საწარმოდო იყოს სანახაო. საწარმოო. აი და იმპერატორული ნორმები ხო არის ეს სამართალო კოდექსში. მე როგორც ვთქვი პრაქტიკა სხვანაირია. ისინი მაინც არ მიამწყდება. ცხადია იმპერატორული ნორმები არ ამარტო სამოქალაქო კოდექსში არის, მეწარმე და შესახებ კანონშიც არის. იმპერატორულია ნორმა რეგისტრაციის თავაზე, როცა გეუბნება რომ შეიძლება ყველა ვარიანტი რეგისტრაცია უნდა გაიარო. იმპერატორულია ნორმა რეგისტრაციის ადგილის თავაზე, ანუ პირდაპირ გეუბნება სად უნდა გაიარო. იმპერატორულია ნორმა რომ გეუბნება რომ პარტნიორთა საერთო კრება აუცილებლად უნდა კონდეს ოშიპსთან და სააქციო საზოგადოებასთან მიმართებაში დირექტორი აუცილებლად უნდა კონდესო. იმპერატიულია რომ ფიზიკური პირი უნდა იყოს აუცილებლადო. ანუ სააქციო საზოგადოებაშია კიდე ძალიან ბევრი იმპერატიული ნორმები, ბევრი ცოტა ცუდად თუ ბევრი არა, მაგრამ არის.
Atma unda kanonshi arsobs kanoni, romelits mkholot ratkma unda, mashin imas kanoni agar kve anu mag urtiertobas aga vtkvat kanoni siqvarulis shesakhep arsobs ari arsebebs, imiton rom ink imperativizmi rogorc tsesi ar arsebobs, kho iseve rogorc megobrobis shesakhep, tuntsaga namdvilat sasatsiloa ro arsebobda კანონით ძუძუთ კვების ექსკლუზიური უფლების შესახებ. ეგრო საუბრობთ ახლა. არა. ეს ექსკლუზიური ახსნა ყველა ძუძუთ. მე მახსოვს ექსკლუზიური ძუძუა. 2003 წელს როდესაც მე და ბატონი კახოლი მუშაობდით ეკონომიკის სამინისტროში. Ragața documente moutane, zbato cahas, economicis ministris, cam ușor bulit documente. Este ce mai adeam ea. Ne vor să-ți bine bunurile. Da, Iko, asetii brzaneba, Iko, nu, es adeam ea, nu, le duc să-mi da bato cahas, არსებობს ესეთი ბრძანება, ჯერ უთხარო, არსებობს ესეთი ბრძანება, რომ ნებისმიერ რესტორანში რო შედიხარო, რესტორანიო ვალდებულიაო, რომ სანამ დარბაში შეხვალო, მანამდეო განათავსოსო, დახოლ მაცივარიო, სადაცო მენიუ იქნებაო ნაივუ წარმოდგენ, ანუ ლაივში იქნება წარმოდგენილი. რო ვთქვათ, მწვადი, აი ესეთი მწვადი. Tukat, sati, vi, ai să te sati, vi, tukat. Magali se bi, o să ți arăt bine. Ho, cam za te gulim, lude bi, ce e la rost. Apa tu care e gona? Me, opravul meniu. Didi meniu. Are, are, are. Ai să cam za te gulim, lude bi, unda e la gosaro, vizual ura, tico de ras, ktava zobenda, ram hela porția. Ho, tukat, kuce mace, kuce mace, še i zleba i hos, tukat. Am hela, da, am hela, za da, la gamini. Ехал бы там сейчас инглиши. Инглиши такой. Да, кучмачи я кучмачи. Ძალიან მშიოდა, ის ძალიან ეკტებოდა, ისე მშიოდა და ეს რაღაცა ტრენინგი ხო ჰქონდა და მე ამ დეკანმა თქვა რომ ეხლა ლანჩზე გეპატიჟებით და მოკლედ შევედეთ იქვე. Astăzi universitățile. Astăzi universitățile și eu mă lăsăm șarșean cu tău, mă gândesc universitățile șarșean zan, magari lanchep, zas matxovar lanchep. Este că ez meniu e cu ceva mai bun decât ăsta. Ai martla ძალიან rău și era, sau 5 საათი tu ai dragat roz lanche, e, dar nu ai zan și eu, dar ragat mai de ver ver ardanișes rău, dar am და შარშან ჭამე მაგათთან თევზი კონდა რაღაც პატრიკის დიდი თევზი წავიკითხე და თევზი და მეთქი ფიშმი და ვიღაცა მითა იყო რაღაც იმათ მოუტანე სამი მი ეგილი და დადებული იყო მოკლედ ნახევარი პური შევჭამე იმის გამო რომ დამეკვა ყოფილებინა ჩემშემშილის ბძო ან მაგ მიზნით რომ თქვა იცოდე რა მხელა და როგორია ესე ყველაფერი უნდა ელაკო მე რა და არ საიდან დაიწყო ეს ისტორია ზოგადად კანონებთან ცუდ კანონებთან ბრძოლის ისტორია. ხოდა თქვა რომ იცაო ამ ადამიანი უთხრა ბატონ გახდა. პრინციპში ეს რა ბრძანება ყველა არ ყარყვებს ამ ბრძანებას, იმიტომ რომ რაღაცა ჯერთი არაესთეტიურია. მე ხა ყოველთვის ჩქვარშია, წვლიო ცხელცხელს ხარ და იცივსო და გადაფიჩხინებულსო, უკვე ვიდიც აღარა აქვს ადამიანი რომ შემოვა და აინახავს და აუ არ მინდა და წავა, იმიტომ რომ ვიზუალს ხო დიდი მნიშვნელობა აქვს რა შეჭამა რა. ხო და ირღვევაო და პახოდეო შესაძლებელია რომ ამის გამო ერთხელ რომ მოინდომო რომ ყველა რესტორანსო აი ძალიან მაგრა დააჯარიმებენ, იმიტომ რომ არასრულებენო ბრძანებას. ხო და კახამწყარო ესე კაც თუ ეკონომიკის მინისტრის გამშვებულიო მეც ეკონომიკის მინისტრი ვარ, მოდი და გავაუფრა ამ ბრძანებას და ანუ აშენ და შენი ოჯახი და მოკლედ გავაუფრა ეს ბრძანება. მე რა კახამ კიდევ არ არის არ მივიდა რესტორანში. მე კახამ მითხა რომ იქნებო თქვენო გადახედოთო აი ამ ბრძანებებს ზოგადად. ხო და რაღაცა სისულელებს თუ ნახავთო მითხარეთო. ერთ-ერთი პირველი რაც ნახე იყო ასეთი ბრძანება ქართული ტყეების დათვალიერებისა და გატყევების
tradiciis aghdgenis shesakh. Satavri pompeze ar magaria. Kartuli tqebis gatvalierebis traditsia ro arsebobda tu. Isats da gatqevebis an gatqeba gavige rats ari anu ხო, რაღაცის გაკვა ახლის დარგვა ხო წებს ხო ჭირდებათ მოკლედ ეს გადა რეფრეშება ასე ვთქვა ხო. ნუ ამაზეც გაგიჟდა და მოდი ესეც გავაუფოთ და მერე მითხრა რომ იქნებო დასასწილო ჭირდება მითხრა რომ იქნებო ამომიტანოთო ყველა ეგ ბრძანებები და მითხრა ვერ ამომიტანოთ მითხრა და რატო და ნუ მითხრა იმიტომ რომ არის ანუ ეს ძრამდენი იყო ეს ოთახი მთლიანად ბაინდერებით გაივსებოდა იმდენი ბრძანებები არსებობდა რომელიც არ იყო აი უკვე აღარ არსებობდა ის სარეგულირებელი მაგრამ ეს არ იყო გაუქმებული და მე შეიქმნა სპეციალურის კომისია რომლის თავმჯდომარეც გახდა ბატონი გახდა მე ვიყავ ის მოადგილე ნორმატიული მასალის გადარჩევის გადამრჩეველი ასე ვთქვათ კომისია რომელიც საკმაოდ საკმაოდ კარგად მუშაობდა, იმიტომ რომ აღმერე უკვე მარტო ეკონომიკის ბრძანებებზე კი არა, სხვა მინისტრების ბრძანებებზეც ხო რაღაც ისუმელები ჰქონდათ დაწერილი. და მანამდე 2003 წლამდე ასევე არსებობდა კანონი, რომელიც ეთქობა გრანტი მოიგეს და ეს გრანტის პირი უნდა დახარჯულიყო ზუსტი კვების ექსკლუზიური უფლების შესახებ. და მახსოვს იმაში რა ტერმინთა განმარტებაში იყო მაწოვარა და რაღაცა ეგეთი რაღაცა. ეს ის შენახული მქონდა ეგ კანონი და მე აი გადაბარგება, გადმობარგე კანცელარიაში გადასვლა, გადმოსვლა რაღაც რაღაცები და ბევრი დოკუმენტი დავკარგე და მათ შორის ეგ კანონი დავკარგე რა. და მე მგონი ის საერთოდ კოდებული იყო შეუცვლელი. თუ არ გააქრეს, იმიტომ რომ რამდენადაც მივხვდი ამ კანონის არსებობის შესახებ არავინ არ იცოდა, მაგრამ ნუ გახომ დახვდით ნახევარ საათი იცინა ამ კანონის. საქართველოში მithumedes ეგეთი კანონი არ არსებობს. აი დაისვენეთ და მე ეს იქნება ამ წყალი. კი ბატონო. ეჭი რომ მოგიწევთ. ეხლა დავარიგოთ თემები. კი, კი, კი. ამათი თემა. დავიწყოთ მაშინ ერთ-ერთი პირველი თემა ასეთი იქნება. სამეწარმეო საქმიანობის სამართლებრივი რეგულირება. ეს უნდა რომ საერთო. ეგო. რაში? ასე თქვი თუ რა მოგწეთ ადრე. როგორ? სამეწარმეო საქმიანობის სამართლებრივი რეგულირება. ეს არის საკმაოდ ზოგადი თემა და მარტო მეწარმეთა შესახებ კანონზე არ მოგიწევს. მაგრამ კომენტარები მის მოგწევს. ოჯორ საკმაოდ საინტერესო. ანუ რა თემები ის უნდა გამიშულოთ ფორმაზე. ანუ მე მე გოგვეწყო. მე ბატონო, ჩემი თავი შეცვალე. აი, ეს რაღაცაა. არა, რა გაიგე. რეგისტრაცია მოიტანეს. თუ კიდე ჩამოწერეთ ახლა რასაც ვიცი, მე მე ხუჩაბათისთვის თქვენ თვითონ აიჭიროთ. ჯესე ჯობია მე მგონი რა. ასე თუმცა ანუ ორი თემა რო გაკეთეს რა ანუ ერთაიუე თემა რო გაკეთეს. კი რა პრობლემაა, ხო ერთმანეთგან არ გადაიწერთ, ხედვა სხვა იქნება და ბევრი რამ სხვადასხვა იქნება. ანუ სამწარმოო საქმიანობის სამართლებრივი რეგულირება ერთი ასე. მეწარმე სუბიექტთა რეგისტრაცია. მარკეტინგის საერთო კრება. აუ, ყველა სუბიექტის კრება უნდა შეფასდეს და მისი ანუ იცით რა, ყველა თემა შეხედეთ ცოტა უფრო კრიტიკულად, ანუ ეცადეთ რომ რაღაც პრობლემა დაინახოთ, რომ ყველა თემა შეიძლება რაღაც პრობლემის დანახო. 10 გვერდი მაინც. და მარტო ქართული სამედიცინო ბაქსი. არა, არა, რა თქმა უნდა. უცნაურია ეს. ყველა თემა უნდა იყოს, ანუ ერთ-ერთი მეთოდი იქნება შედარებითი სამართლებრივი ანალიზი. ეს პირველი თემა რო გააკეთე, ძალიან მიგწონს, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ვარ. ხო, რომელი გააკეთე? დირექტორი. დირექტორი. აი, დირექტორი.
Директорთა პასუხისმგებლობა. პრეზიდენტი ბჩილევი. Самотоку сапчо. Самотоку рача. Из истории. Рого чикчи. Самотоку сапчо. Мабет ყველა მეტოვილა და აუდიო ქმნა. საწარმოთა სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა. О, сайдес. Тем. Амара мазе არის თემა ლიტერატურა. Жан Прадели იქნებ მოძებნოთ რა, მე მგონი. საწარმოთა კერძო სამართლებრივი პასუხისგებლობა. აქ სამეწარმეო და სამოქალაქო პასუხისგებლობა შეიძლება. სამხოლოდ ამ განსხვავებული რეგულირება განსხვავებული რეგულირება საქმეს საწარმოებისთვის კერძო სამართალი პასუხისგებლობის აღსანიშნავია. არა, სის სამართლებრივი ასე სამხოლოდ სამართლებრივი პასუხისგებლობა ძდება, არა მხოლოდ სამწარმოო სამართლებრივი პასუხისგებლობა. ამ სამწარმოებრივი ცალკე ხო? ცხადია. შემდეგი. ხო. საქმეში შეიძლება საწარმოთა გაკოტრება. ხო? საწარმოთა რეაბილიტაცია. წარმომადგენლობა სამწარმოო სამართალში. საწარმოს ქონება. ამხანაგობის ტიპის საზოგადოებათა და კაპიტალური ტიპის საზოგადოებათა შედარებითი ანალიზი. აუ, მე რა იყო ბოლო? ამხანაგობისა და კაპიტალური ტიპის საზოგადოებათა შედარებითი ანალიზი. ცალკე გავაკეთოთ ამხანაგობის ტიპის საზოგადოებათა დახასიათებით. ნაკლებად მოიცავს ეს უფრო ფართოა ეს მარტო ამხანაგობაზე ვლაპარაკობ. ჩვენს გული პასუხისგებლობის საზოგადოების და სააქციო საზოგადოების შედარებითი ანალიზი. შეფასოთ სააქციო საზოგადოების შედარებითი ანალიზი. ეს მოკლე. რა მოკლე ატკორი ყველაზე მოკლე. ყოველ შემთხვევაში გამოგზავნით რა ერთხელ. ხო, და მე ხო და ანუ. აბა მე რა დომარ ვიწერე. აი, გუ სამწერე. შეხედე ილო შეხედე. შეხედე. კეთესი თქვენი კეთესი ფრიライდერი, ფრიライდერი ხარ ახლა შე. ხო, ანუ ამ შემთხვევაში ეხლა არ არის ეს. ახო, რა მიხოლო? საბოლოო იწერე. გავიგე ვიღაცა, მაგრამ ხო იწერე. არა, ეგ წინ და სამ. მე ვერ ვიწერე. დროს უდა გაკეთე. ვალდებულები სამართალია. ეხლა ეხლა თქვა ახლა. არ შეიძლება ეს ჩვენ. აბა შეძლებს იძრებოდა და გაკეთებს იმის. აი. ალასე არის. პირადი დეკონა ყოველას პრეშო ყოველას ყოველდღე. არა, ზამიჟა თავი ხოთ. აქციათა შეთავაზება და სავალდებულო გამოსყიდვა. არა, რეგისტრი. როგორია ეს? აქციათა შეთავაზება და სავალდებულო გამოსყიდვა. ტენდერ ოფერი და სკვიზაუ. ეს არის 53-ე პრიმა მოკლე. აი, ის რომ ეს საქმეს ჩვენობას აი აქციათა შედარება და შეთავაზება სააქციო საზოგადოების ხელმძღვანელობა ეს ცალკე გავაკეთოთ, იმიტომ რომ აქ უნდა შემიდა რომ სწორედ აი სამეთვალყურეო საბჭოს და დირექტორის ფუნქციათა აღარ არის. ვაფშე არ ვეთახოთ. სააქციო საზოგადოების რა? ანუ ძირითადად ამავე კურატებას ფუნქციებზე. და ჩორდო იყოს ერთ წალი კოოპერატივი. აუ, მაგაზე მე უნდა გავაკეთო. გავაკეთო. მარტო კოოპერატივს გავაკეთე.
Agația matxovaria, nu știu, îți dai, îți poți da egal, iar mă tiară pe mine, mă desprăcă că și tu mi s-a dat asta. Perspectiva, să vedem. Și ești dai la cum să o mai perspectivă, dar anu e sărit cu enteme. A că dar neta șeleva răvața, tocat, ipo, ți se tine răvața ro, am temi de răvața gamoxot. Arts e sărare gamoriscuri, tocat răvața e setil Quanzi, poți tu ești Quanzi gamoitanut, sau că dar mi-a stat șeleța tot. Raz guli s-a observat matcăm după, a cei care te cazai de fotro a arătui la paracol. Așa zogadet zarmă. Eșer zogadet zarmă matcăm după, s-a de sam zarmă zarmă matcăm după, a de patorie zogadet care s-a matcăm prive zarmă matcăm după, s-a întors la cea așa s-a urmăi gonep s-a era naire zarmă matcăm după zarmă matcăm după. Eșer este clasicul din martebă zarmă matcăm după, s-a de mi mașină ce gîtcari de aici la cea uci de când am europiu mi dau sam zarmă o urtiertorul scansa cu trebuie la fetăpa, însă cu trebuie, când m-am lepnat, zogat de cotmanit, s-a gândit ca mici ne spirde, pirde ara, pirde pe țarul matgenul, dar s-a spune, ha, că tu ai să arăți tot teatrul, pirde pe țarul matgenul, dar nu te rog, da, trebuie ca mici, țarul matgenul, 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 țarul cumva că așa vii arsă obșară pentru a pierde țarul matgenul că de unde arpeș germanul doctrinea, romelit studiștrom capsă țarul matgenul băsul de amitom mai în țarul matgenul băpui a gândit arpe pentru a pierde amitorul rixion cu obșe șeizle ba țarul matgenul îți arun că nu își săhelit că argamodiu de sarami tabi săhelit argamodiu de soase vechi să ți le belierom, ce de gipir că pentru țarul matgenul îți spui că ar trebui de sot, cer țarul matgenul îți spui că trebuie de sot, dar șem trebuie de țarul matgenul îți spui, scade mi-am spus magali tot să spun magali. Da, dar pe sami sara pe tapet sara matgenul. Mindea cât hați rom. Are ani juriste de maturi smet, rom le bici am poziție sara pe tapet, mă bici tamam, bici rom, sara matgenul, pa șeit rom, pa spolo te istra, sa spune hla, hedaut, mazera pe monitor za turat cu jamas, holopoda pe tamel cenie, sa ciule pe ușu am avut par, rom le bici, sami sara pe urtir, to bici sara ne acte urat. Risuplimasat canonii mațile, asta și aici lupa e fost, cu atât mindobil lupa se da puțin la bolă. Directorie canonii? Schadie, directorie. Da, o tu s-a tocmat, nu, a tocmat treaba, s-a mâncat, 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 Radcomunda, directorul, cu canonieri țarul matgenului, în teroc, am avut timp de pirație, s-a mai supriva mosile, asta e locul nebarom. Director, s-a farmul stă în merteva și o ridzirita de funcție ca acinia. E s-a ris și de martuelul bis funcție, în corporațiul de martui supriva ca acinia, de țarul matgenului, mi s-a opriat tanda directorul, s-a rana era trai mețal, că mintu biloba, arceteva, e mistu strom, man s-a țarul s-a felit, i s-a fost, dar e s-a reclas cu țarul matgenului, în teroc, s-a zis, Sacmea și așteptarea de midis, cu atât cu lașem tocmai și tavista o țarmă, ne zrugur zrugur, numelilața companiei directorat, radcomda, holot, sa țarmos, interese bidan gamodis, este scamul de evale, va mai simpera te ulat, dar radcomda ne bismir și de girumim, smo porba, mismir, da, de bulgari, gebas, digeba aramistuis, aramet sa țarmos, atresco. Ho, a
ამაზე პრინციპში უკვე ვისაუბრეთ. ანუ ეს ტიპები დაბუტები ხარ თუ კანდიგობა შეგხდება ხო? არ ხდება. ეხა პირდაპირ წარმომადგენლობამდე მოდით ვისაუბროთ, რას ნიშნავს ეს არაპირდაპირ წარმომადგენლობა, რახან მაინც თქვით ხო? დავიწყოთ კომისიონერებს. კომისიონერი ყველაზე უფრო მარტივად გასაგებია სხვა შორის წარმომადგენლობის ცალკე მუხლი არსებობდა მეწარმეთა შესახებ კანონში, რომელიც ჩამოგვითვლიდა სხვადასხვა ტიპის წარმომადგენლებს. გარდა პროკურისტისა, პროკურისტი ცოტა სხვა რამეა და დღესვე ცხადია ამაზე აუცილებლად ვისაუბრებ. ანუ ჩამომითვლიდა იმ წარმომადგენელთა რეგულირებას მაძლევდა, რომელიც უფრო შუამავლები იყვნენ. ამიტომ ამაშიც ჩვენი წვლილია, რომ ჩვენ ეს ამოვიღეთ. ამოვიღეთ იმიტომ, რომ არ შეიძლება ყველაფრის ასე კონკრეტიზაცია და რეგულირება, იმიტომ რომ იქ გაწერილი ისიც კი იყო, პროვიზია რამდენი უნდა აეღო, შუამავლობის პროვიზია, ეს გახლავთ ასე ვთქვათ, გასამჯელო მისი მუშაობის, ანუ პროცენტები იყო გამოთვლილი, ამდენი პროცენტი და შეიძლება მხარები შეთანხმდნენ, რომ 10% გვეკუთვნის 5 იმან გადავა. ხანები ამის რეგულირებას ბიჭოთავი თვითონ მოილაპარაკებენ 10 უნდა გადაიხადონ თუ 30 ხო, მაგრამ ეხა მე რასაც წარმოგიდგენთ, ესენი არიან პრაქტიკაში არსებული და არა მხოლოდ როგორც ხედავთ იქ არის ანდერძის საფრთხეობელი და სამხედრო მმართველიც, ესეც არაპირდაპირ წარმომადგენლობა უფრო არის, მაგრამ ურახან არსებობს, ამიტომაც ჩავთვალე რომ უნდა ჩამეწერა. ხა კომისიონერი ყველაზე უფრო ხშირად ხდება, კომისიონერი რა თქმა უნდა არ არის წარმომადგენელი, თქვენ გახსოვთ ალბათ მაღაზიები იყო, ერქვა საკომისიო მაღაზიები. ეხა აღარ ვქვი არც ერთ მაღაზიას საკომისიო, მაგრამ კომისიონერები არიან სწორედ ეს მაღაზიები. ანუ რას ნიშნავს ეს? ვთქვათ, მე გავხსენი რაღაცა მუციკი, სადაც ვთქვათ, თქვენ შეგიძლიათ რაღაცა ჩამოიტანოთ, შემოიტანოთ დადებული მაგხელ შეკულება იურიდიულ პირებთან ან ფიზიკურ პირებთან, ვიღაცებს რაღაცები ჩამოთ, ვიღაცას დუბაიდან, ვიღაცას იტალიიდან იქიდან აკეთებენ, მე ამას ყველაფერს ვყიდი ხო? ძირითადად ასე მუშაობენ მაღაზიები, ყოველ ბრენდულ მაღაზიებს და ცხადე არ ვსაუბრობ. ამ შემთხვევაში ეს მაღაზია გახლავთ კომისიონერი, ანუ ის იღებს რაღაცას იმისთვის, რომ გაყიდოს. ეხლა უყურეთ რა განსხვავებაა კლასიკური წარმომადგენლობისა და ჩემს შორის. ერთგვარად ძალიან თუ ჩაუღმავდები, ხო, ვითომ წარმომადგენელი ვარ, ანუ მის ინტერესებშიც მოქმედებ, მაგრამ ჯერ ერთი ყოველთვის გამოვდივარ ჩემი სახელით და არასოდეს წარმომადგენლის სახელით. თქვა, თქვენ თუ რაღაცა სიტყვაზე ბიჭაკი იყიდეთ 100 წელი მაღაზიასთან არ გაგიჩნდებათ კითხვა, ვინ ჩააბარა ეს ბიჭაკი, ვინ ჩამოიტანა, თქვა, საიდანაც ხო? ანუ როცა კითხა, ანუ 100-ი ყიდა ეს ბიჭაკი, იმიტომ რომ პეკინზე რაღაცა მაღაზია არის და სახელს იყვი, ან შეიძლება არც განსხვავდეს და აი ქვიხა, ხო? ანუ კომისიონერი თავის სახელით გამოიტანა. შედეგიც დგება ჯერ კომისიონერისთვის, ანუ ის იღებს თანხას, მერე საკომისიოს აჭრის და შემ ამის შემდგომ დგება თქვენთვის უკვე განსაზღვრული შედეგი, ხო? ანუ გავს რაღაც იქ წარმომადგენლობას, მაგრამ კასკურ წარმომადგენლობა რო არ არის ცალსახა. ბრენდული მაღაზიები არიან ან ფილიალები, ან ფრენშაიზის გაშეფურიების შედეგად მოქმედნი, ამიტომ წარმომადგენლობასთან თითქმის არ აქვს საქმე. ერთი კითხვა მაქვს, აი შემდეგ საკომისიოს ჩამოაჭრიან და მე რომ მომცე შემდეგ, აი მე შემდეგ დავიგებ. შენი შემოსავალია ის და შესაბამისად შემოსავალი. შენ საშემოსავლოთი ბეკრები, ანუ ის ხო შენ შემოსავალში უნდა ასახო მე. ვთქვათ, აი ხა მე როცა ციგნს ვაბარებ მაღაზიაში, ციგნს მაღაზია ჩვეულებრივი საკომისიო წესით მოქმედებს, ხო? ვთქვათ, რაღაცა X თანხად ვაბარებ მე და მაღაზიაში ადებს Y თანხა, ანუ საკომისიო აგზეთ. მიწერ. ანუ ის იბეგრება, როგორც იუდიური ვერი ჩვეულებრივად, ხოლო მე ჩემ შემოსავალში აღწერ ამას და ცხადია გადასახადით შესაბამისი მაქვს. და ანუ თქვენ ამ შემთხვევაში ხართ ეს სამეწარმეო სუბიექტი, მეწარმე სუბიექტი. არა, მე მეწარმე სუბიექტად არა, მე ვარ გადამხდელი, უბრალოდ გადამხდელი. მე სამეწარმეო საქმიანობას არ ვეწერი, იმით რომ წიგნი დავწერე, ეს არ ნიშნავს, რომ მე სამეწარმეო საქმიანობას ვეწევი, იმიტომ რომ ის ნიშნები არ აქვს, რაც სამეწარმეო საქმიანობას აქვს წიგნის წერას, ხო? ეს ნიშნებს ნუ გაჩამომათვლებინე, იმიტომ რომ ეს იცით, ხო? Ну, экспедиторы გასაგებია რაც არის წერია. საკუთრების მიმდებილი მესაკუთრე, სხვა შორის ძალიან საინტერესო ინსტიტუტია,
მე ამ ინსტიტუტზე ხოთ ეს იგივე ტრასტია, მე ამ ინსტიტუტზე არ შევჩერდი, იმიტომ რომ სამოქალაქო სამართალში აუცილებლად ისწავლით ამას. Უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ ტრასტის სამშობლო გახლავთ ინგლისი, ისევე როგორც არაერთი სამოქალაქო სამართლებრივი ინსტიტუტი, მაგალითად აღნაგობის სამშობლოც ინგლისი გახლავთ. Да, это საქართველოს ინსტიტუტის სამართალი. Აღნაგობის უფლება ძირითადად ინგლისიდან წამოვიდა, იმიტომ რომ მოსახლეობის ასე ვთქვათ, დაბალ ფენას უფლება არ ჰქონდა, რომ ქონოდა მიწა საკუთრებაში. Да, когда я тебе вот так на гобис уклеба, там мат моигонес эс уклеба да 99 да 99 წელი. Окей. 99. А, ძალიან საინტერესო, მე ძალიან მომწონს საერთო უკლებები, საკმაოდ საინტერესო. საკვლევად ვამბობ, ან მათი კვლევა, თეორიული კვლევა სპეციფიკურ შემთხვევაში ძალიან საინტერესო. ბევრი საინტერესო მასალაც არსებობს. Da, საქართველოს ის შედარებით ახალი, ახლა 97 წლიდან რო არსებობს ახალი ქვეა ის, ხო, ქართული სამართლებრივი სისტემისთვის. Ხო, საკუთრების მინდობის თვალსაზრისით ძალიან საინტერესო ეს ინსტიტუტი, ანუ ფაქტობრივად ძალიან ხშირია ხოლმე, როდესაც განსაკუთრებულ სააქციო საზოგადოებებში აქციები გადაეცემათ ხოლმე ტრასტის საფუძველზე და ვთქვათ, ვიღაცა პირები მართავენ ამ აქციებს. Ეს ზოგადად რა კონტროლის მექანიზმი არის თქვა იმ ვისაც გადააცეს თავიჩქულაზე რაღაცები არის იცი რა შეა საქმე კონტროლის მექანიზმი ცხადი არის ჯერთ ეს ჩვეულებრივი ხელშეკრულება ადამიანის ახალშეკრულების სამართალში ისწავლეთ და შეგიძლია ეს ფუნების მეერდების მექანიზმი ჩართო მაგრამ მენეჯმენტს გადასცე ფაქტობრივად გამოდის და ყველანაირი რისკიც მასზეა წაგებაც და მოგებაც მასზეა მაგალითად კეპეისაც არ გადმოცემული ერთ-ერთი სახელმწიფო საწარმოა და ვარქვათ ასე ანალიზ ხელსაწყო სახელმწიფო 100%-იანი სახელმწიფო მონაწილეობით დაფუძნებული შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ანალიზ ხელსაწყო გადმოცემული მართვაში კეპეის. ოღონდ თვითონ კანონმდებლობაა ძალიან კოლიზიური, ანუ ესენი ძალიან საინტერესო რამე. ეს ანალიზ ხელსაწყო აკეთებს სხვადასხვა ტიპის ხელსაწყოებს. ეს ხელსაწყოები ძირითადად არის ლაბორატორიული ხელსაწყოები. და ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ისაა, რომ სასწავლო ლაბორატორიული ხელსაწყოები. მე ეჭვი მაქვს, რომ კეპეს არ ძალიან გავუგნდი, ორ წელი გავიდა მას მერე, რაც ჩვენ გადმოგვწეს ეს მართვაში. ვერფით ვერ მივხვდი, რატო გადმოგვწეს მართვაში. მაგრამ და რატო ვერ მიხვდი ახლა გეტყვით. წესი თუ რატომაც ვერ უნდა მიხვდე, ხო? თუ ლაბორატორიულ ხელსაწყოებს აკეთებს რომელიმე საწარმო და შენ გაძრევენ მარკვაში, პირიქით ეს შეიძლება ძალიან კარგია, იმიტომ რომ შენ ეს ლაბორატორიული ხელსაწყოები სუბჭირდება, იმიტომ რომ შენ არ სამ ტექნიკური უნივერსიტეტი და ძირითადად შენი ბაზა ლაბორატორიაა. მაგრამ დარწმუნებულია, რომ ვინც გადმოგვწა ეს მართვაში, იმას არც ჰქონდა წაკითხული. შესაძლებელი შესაძლებელი, სადაც წერია რომ ინტერესთა კონფლიქტი, ანუ მე ამ საწარმოს გავერაფერს ვერ ვიყიდი ვერასოდეს. ხო. ხო, ყურეთ. ერთი რომ ვერ ვიყიდი. ვერა, ინტერესთა კონფლიქტია და იმითო. ტენდერი რო გამოვაცხადო, ტენდერში კიდე ეს ვერ მიიღებს მონაწილეობას. იმითო რომ ისევ ინტერესთა კონფლიქტი. ანუ გამოდის რომ მართავს ამას კბეი, ოღონდ არ იცის რისთვის. ესენი რაღაც ხელსაწყოებსაც ვეღარ აკეთებენ, იმიტომ რომ მათი შემსყიდველი ძირითადად ჩვენ ვიყავით და ამის ჩაგვიკეთეს უფლება რომ ვიყიდოთ. აი ზუსტად ვიცი რომ არ იცოდნენ ამის შესახებ, რა ცეცის ძველს არ გააკეთებ. ანუ პოლიცია კანონმდებლობა შორს ხო? ეხა იძულებული ხდები მე ადამიანი რომ წახვიდე თვალთმაქცობისკენ. ეხა თვალთმაქცობა რა სიშნეს რო? ვიღაცას მესამე პირი შემოიყვანო, რომელიც თუ მოიგებს, ამისგან იყიდოს და შენ მოკიდოს. როგორც რა თქმა უნდა, შენი ფასი ამ შემთხვევაში იზრდება, ხო, იმიტომ რომ შუამავალი თვალებში შუამავალი თულა არ მიიღებს მონაწილეობას, ხო? ჯერთი მას შემოსავალში უფიქსირდება ის რაღაც ხელსაწყოები. და მე გასავალში ანუ გადასახადსაც იხდის და პლუს რაღაცა მოგებაც უნდა დარჩეს, ხა ისე რატო აითქებს ეს. ანუ არის შემთხვევები, როდესაც კანონი, თუმცა ეს იმდენად
სლენგისთვის გოდიშვეთი გაბაზრებულია რა ვიღაცა შეიძლება შემოიყვანო იმას აყიდინო და რაღაცა რომ ამაზეც მე როგორც კანცლერი არ ვდება ასეთ ხელშეკრულებებს იმიტომ რომ ну იმიტომ პირდაპირ გეტყვით იმდოგია რომ მაგერდები ორი იმიტომ რომ მეშინია და გამოდის რომ ის ანალიზ ხელსაწყო საწოდავი იყდი ასე უპატრონოთ იმიტომ რომ თუ ვიღაცამ რაღაცა დაუკვეთა რომელიც არ ძალიან იშვიათი შემთხვევა იმიტომ რომ კიდევ მეორე ლაბორატორიულ ხელსაწყოებს აკეთებს ის ძირითადად tu vrei să mă răgăți să dau cu atât cu azerer și xarul tăt cu teatrul aiuș. Debei am mici cauri de am cu ati vinzare, își vrea pus vreo bătă. Vă tăse, ră, director să se dă nouă, ai tirat, am uit tirat, stă, cauva. Ca cu trei mai asta. Es am bolți în toate bolile, am სანამ გადაეცემათ მაგრამ კიდე მანამდე ხელს ვერ მოკიდება თუ მაგრამ ხადია თქვენ საოჯახო მემკვიდრეობით ჯერარქის სამი ძალა საოჯახოებით და საოჯახოებით კი ბატონო შენი ანუ ყოდა ნახავთ იქ რომ ნებისმიერ შემთხვევაში სამკვიდროს მართველი კი არ ენიშნება არ საფსრულებელი არ ენიშნება ეს შეიძლება დანიშნონ განსაკუთრებით იმ შემთხვევაში ხდება დანიშვა ხოლმე, როდესაც მოცულობითია დიდია სამკვიდროდან, დიდი ქონება როცა არის და მემკვიდრეებიც როცა ბევრნი არიან, მაშინაც ინიშნება ხოლმე. ეს არ არის ვალდებული. ივადექით პროკურას, რომელსაც თავიდანვე ვთქვით, რომ ეს არ არის პროკურორი და არც პროგრესის სარეცელი, ეს არის პროკურა, ესეც ინსტიტუტია, რომელიც გერმანიიდან მოდის. პროკურა ეს არის გენერალური სავაჭრო მინდობილობა. ჩვეულებრივი მინდობილობისაგან ის ბევრი რამით განსხვავდება და უმთავრესი განსხვავება გახლავთ ის, რომ გენერალური სავაჭრო მინდობილობას იურიდიული ძალა აქვს და პროკურად იწოდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ის არის რეგისტრირებული. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში უნდა იყოს რეგისტრირებული ძინავ შემთხვევაში, ვამბობთ რომ უბრალოდ პროკურა არ არსებობს. ჯერ ერთი დაფუძნების დროსაც შემიძლია რომ დავარეგისტრირო და შესაძლებელია მერე წარმომეგნოს იმის საჭიროება, დიახ, ახ საჭიროება რომ ყავდეს პროკურისტი, სადაც საწარმო რეგისტრირდება. ჩვენ ხომ ვამბობთ რომ დირექტორი რეგისტრირდება, ასევე რეგისტრირდება პროკურისტი. სწორედ პროკურისტს საკმაოდ დიდი უფლებები აქვს, მისი უფლებები ძალიან აქვს დირექტორს. ოღონდ წარმომადგენლობის ასპექტში, რა თქმა უნდა, შიდა კორპორატიულ მართვაში ეს საერთარიერება აზეც არ არის ამ მართვის, მაგრამ მესამე პირებთან წარმომადგენლობაში, რა თქმა უნდა, ის უთანაბრდება დირექტორს. არა, არა, ეს უბრალოდ ტერმინად შემორჩენილია, თორემ ჩვენ ხომ ვისაუბრეთ, როცა ვისაუბრეთ ზოგადად ცნებაზე, სავაჭრო სამართალი არსებობდა თავიდან, იმიტომ რომ სავაჭრო ურთიერთობებით დაიწყო სამეწარმეო ურთიერთობების ჩამოყალიბება და ერქვა სავაჭრო სამართალი. ვაჭართა ფენაზე მახსოვს ვისაუბრეთ ვეფხისტყაოს სამეწარმეო ხოლმე. მერე რა თქმა უნდა, იქ სხვა ურთიერთობებიც შეიმსო, ხა საბანკო ურთიერთობები გაჩნდა, წარმოებითი ურთიერთობები გაჩნდა. ზოგიერთ ქვეყანამ შეინარჩუნა ეს სახელწოდება. ზოგიერთ ქვეყანამ და თქვათ, თუ პროკურისტი ყავს ეს ხალხი მეწარმე სუბიექტს, მაშინ დირექტორის წარმომადგენლობა უმასპინძლეს გამყარება აღარ ჭირდება. არა, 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 როგორ როგორ არ ჭირდება. არა, წარმომადგენლობა ჭირდება. დირექტორის ამ ფუნქციას ვერავინაც ვერ წაართმევს წარმომადგენლობის უფლებამოსილებას. პროკურისტი ძირითადად არის ხოლმე ისეთ საწარმოებში, რომლებიც ჯერ თითიდები არიან თავის მოცულობით, ამ შემთხვევაში მოცულობას, ფინანსურ მოცულობას და ტერიტორიულ მოცულობას არ გულისხმობ. თქვა, როცა მრავალფეროვან საქმიანობას აწარმოებენ, არაერთგვაროვან საქმიანობას აწარმოებენ, როდესაც აქვთ ფილიალები, აქვთ წარმომადგენლობები, აქვთ სააგენტოები, ასეთ შემთხვევაში მაგალითად ძალიან დიდი შანსი არის, რომ პროკურისტი იყოს მხოლოდ ფილიალის წარმომადგენელი. ეს ნიშნავს, რომ მის უფლებამოსილება ფილიალის უფლებამოსილებით შემოიფარგლება მხოლოდ. ზოგადად კანონი პირდაპირ მეუბნება, რომ პროკურისტის უფლებამოსილების შეზღუდვაო დაუშვებელიაო. მას განუზომელი უფლებამოსილებები აქვს გარდა იმისა, წარმომადგენლობის სფეროში. გარდა იმისა, რაც კანონში წერია. აი, მე მგონი ამაში უნდა ეცეს. ფაქტია, მესამე პირის ფიქსო და ეს პროგრამა. აი, ყედავთ რა შეზღუდვა, წაიკითხეთ.
ანუ თუ დევიზის მასალა ხო მაშინ თუ მასალა ხო არა დირექტორი აწევს ხოლმე ანუ პროკურის ამის გარდა ზოგადად ყველა დანარჩენი უფლებამოსილება და ეს უფლებამოსილება მხოლოდ სპეციალური უფლებამოსილების მინიჭების შედეგად შეიძლება წარმოშვას თავისთავად ასეთი რამ არ წარმოშვა ის ლაშა ეს მოცულობის შესაძლებლობა ბათილია მოსანგრის ანუ თუ პარტნიორები ან დირექტორი დაუდგეს პროკურის როლს რა შენ გეკნება წარმომადგენლობითი უფლებამოსილება მხოლოდ ერთ რაღაც სპექტრში ეს დაუშვებელია რისკი არ მისამპირზე გადაცემა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თუ შენ ქვია პროკურისტი, იმიტომ ქვია გენერალური სავაჭრო მინდობილობა. თუ არა და არსებობს ზოგადად სავაჭრო მინდობილობა, კი ბატონო, კონდეს სავაჭრო მინდობილობა, რომელიც არ არის გენერალური და რომელიც არ არის რეგისტრირებული. აუ დაუდგე რა უფრო. ის არ არის პროკურა და შესაბამისად შეიძლება დაუდგინო ნებისმიერი უფლებამოსილების სპექტრი, ანუ და მოცულობა. თქვა, შეიძლება იყოს მხოლოდ დისტრიბუციის საკითხში. კვად დისტრიბუტორი იგივე წარმომადგენელია, მაგრამ მისი ფუნქცია შეზღუდულია. მხოლოდ ერთ სეგმენტზე მუშაობს, ხო? და რაც შეეხება გენერალურ სავაჭრო მიმდებლობას, იმით განსხვავდება ჩვეულებრივი სავაჭრო მიმდებლობისაგან, რომ მისი უფლებამოსილებანი განუზომელია. და მესამე პირმა, როცა მასთან აწარმოებს მოლაპარაკებას და იცის, რომ პროკურისტია, რა თქმა უნდა, ნებისმიერ საკითხზე შეუძლია დაელაპარაკოს გარდა მიწის ნაკვეთისა და დატვირთვისა, იმიტომ რომ იცის, რომ ამისი სპეციალური მიმიჭება უნდა მოხდეს ამ უფლებამოსილებას. სხვა დანარჩენ შემთხვევაში მისი შეზღუდვა ყოველ დაუშვებელია. ანუ ეს ხარეთ ამ მოლაპარაკებაზეა. შეიძლება თავიდან ვეუთხარ, რომ მიწის ნაკვეთები, თუმცა მინდა გითხრათ, რომ პრაქტიკას თუ დაავლებთ, ასეთი რამე არ არსებობს. ანუ ეგეთ განუზომელ უფლებამოსილებას არ აძლევთ. ეგეთ განუზომელ უფლებამოსილება როგორც წესი დირექტორებს აქვთ, იმიტომ რომ საქციო საზოგადოებაში როცა მივალთ, ნახავთ რამდენამეზე ჭირდება სამთავრობო საბჭოს სამხმობა. ეს რა პროკურისტია იქ უნდა სამთავრობო საბჭოს ნაწილი არ არის. ეს აბსოლუტურად ეს არის ჩვეულებრივი წარმომადგენლობა. ანუ ტიპი მყავს დაქირავებული, რომელსაც ვეუბნები, რომ ახლა ძმაო, შენ ხარ ჩემი წარმომადგენელი, დირექტორი მყავს, მაგრამ შენ ხარ ჩემი წარმომადგენელი. ეს არის დირექტორის მსგავსი რა, მაგრამ შიდა მართველობის უფლება არ აქვს. დირექტორს უიოლებს რა ხო ცეკავე. გაჩნია რა ტიპის საქმე არა, ახლა გავშეშურო არა. სახიო. ნებისმიერ. კარგად მომიიღო. თუ ინფრასტრუქტურის მინისტრი შეიძლება იყოს ფეხბურთელი ან თქვა ეკონომიკის მინისტრი შეიძლება და იყოს ბიოლოგი, რატო არ შეიძლება რომ ეს იყოს ფინანსისტი ან მსახიობი? ჩვენს ქალაქში ყველაფერი მოსულა. ხო. ხო, წაიკითხეთ ესეც ბა. ა, თავისი სახელით აწერს და დაუჭერს. აუცილებლად. აუ როგორც აბრე ასე ამბობ როგორც დირექტორი, როგორ აწერს ხელს? შფს რაღაცა კოლხეთის დირექტორი პეტრე ივლევი რაღაც პავლე. ისე აწერს ესეც შფს კოლხეთის პროკურისტი რა ვიღაცა ვიღაცა. ესეც კარის მიერ წარმომადგენლობაა. ეს უფრო სწორედ ეს მინდობილობის მიერ წარმომადგენლობაა, იმიტომ რომ გენერალური საბჭო მინდობილობაა, მაგრამ კანონით განმტკიცებული. იმიტომ რომ გეუბნება რომ რეესში უნდა კონდეს გატარებული ეს ამ შემთხვევაში მას არანაირი უფლებამოსილება. ან სხვისი სახელით. აი, საერთო სამართლის ქვეყნებში ზოგადად გაგახსენებთ იმასაც, რომ ცეთი ზოგადი ცნებები, ანუ რა ეს რაღაცა წარმომადგენლობა არ არის, თუმცა არსებობს წარმომადგენლო შინაარსობრივად, რა თქმა უნდა, ინგლისი და ამერიკაც იყენებს წარმომადგენლობას, ოღონდ აგენტების ინსტიტუტი ქვია მას და აგენტი ქვია წარმომადგენელს და წარმომადგენელს ქვია პრინციპალი. ზოგადად სამი წარმეო წარმომადგენლობა საერთო სამართლის ქვეყნებში ცოტა განსხვავებულად უდგება საკითხს და თუ ჩვენ ვამბობთ რომ კლასიკურ წარმომადგენელი ნიშნავს რომ ყოველთვის გამოდის წარმომადგენლის სახელითო ანგლო-ამერიკის ქვეყნებში ასეთი მიდგომა არ არის. იქ რამოდენიმე ვარიანტს გთავაზობს, ანუ ერთი, ოღონდ რა თქმა უნდა ეს პრინციპალის დავალებით ხდება, რასაც მე ჩამოვთვლი ახლა. ერთი, რომ აგენტ შეუძლია თქვას, რომ არის აგენტი და დაასახელოს ვინ არის მისი პრინციპალი, ანუ ვის წარმოადგენს, ანუ ეს უკვე კლასიკურია ჩვენი შემთხვევის, ანუ გეუბნება, რომ მე ვარ კომპანია რაღაცა LTD რაღაცის წარმომადგენელი.
მეორე, როდესაც ისევ კომპანიის დავალებით არასახელობს კომპანიის სახელწოდებას, მაგრამ ამბობს, რომ არის აგენტი, ანუ ამბობს, რომ მე ერთ-ერთი კომპანიის წარმომადგენელი ვარ. Და ასე მოვდივარ შენთან სალაპარაკოდ. Და მესამე, ასევე შესაძლებელია, რომ საერთოდ არ თქვას, რომ არის აგენტი და თვითონ ადგას ხელშეკრულება. Ოღონდ, რა თქმა უნდა, ჩვენ თვალსაზრისით ეს თვალსაზრისი გარიგება. ანგლო-ამერიკის ქვეყნებში ასე არ არის. ჩვენ დადებთ გარიგებას, ოღონდ შედეგი დგება ჩვენთვის. შესაბამისად, პასუხისგებლობა მესამე შემთხვევაში, თუ რამ პასუხისგებლობა წარმოიქმნება ასეთი ურთიერთობიდან, რა თქმა უნდა, ეკისება, გაიხარე, ხელშეკრულების მხარეს, ანუ აგენტს, რომელმაც არ გაამხილა საერთოდ, რომ იყო აგენტი, თუმცა მას შემდგომში, მას მე რა წარმოსხაურებს, წარმოიშობა უკვე რეგრესული უფლება ცხადია. მეორე შემთხვევაში, ნებისმიერ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პრინციპალს ეკისრება, იმიტომ რომ ამან ხო იცის, მხარე ხო იცის, რომ ეს რომ ამის უკან პრინციპალი დგას. რა თქმა უნდა, პრინციპალს, მაგრამ მესამე შემთხვევაში საერთოდ არ იცის. აი, ბუში მკითხავდი, ვენის კონვენციის თამარებს კომენტარს და აი, სტადი მაგარი ტიპო გაარჩიული და ამ შემთხვევაში ერთ-ერთი ავტორი, გერმანული ავტორი წერდა, ამ შემთხვევაში არ გამოიყენებაო ვენის ნაციონალური სხვადასხვა სა კონვენცია. არ გამოიყენებაც ხოდი. იმიტომ რომ მხარე არ აკავს ადეკვატური. რეალურად, როცა შენ მესამე შემთხვევას ვიხილავ ამ შემთხვევაში, როცა შენ დებ ხელშეკრულებას, ფაქტობრივად გამოდის, რომ ტიპი, რომელიც დებ შენ ხელშეკრულებას, რაღაცა ერთგვარი ბუფერია იმისა, ვის უკანაც ვიღაც დგას. არც ვიცი, რომ საერთოდ ვინმე დგას თუ არა. მეორე შემთხვევაში ვიცი, რომ ვიღაც დგას, უბრალოდ არ ვიცი, ვინ დგას. და მესამე შემთხვევაში საერთოდ არ ვიცი, რომ ვინმე დგას. წარმოიდგინე, ტიპი დებს ხელშეკრულებას ქეთი ქოქრაშვილთან, ჩემთანა ურთიერთობა და ჩემს უკან ამ დროს ვიღაცა კომპანია დგას. სხვა შორის იყო ამაზე სხვადასხვა სტატიები, მათ შორის ერთგვარი რიტორიკული კითხვაც კი იყო დასმული, ხო, მაგრამ ხო, რომ ხო არ არის ეს ერთგვარად კონკურენციის წესების ხელყოფაც კი, იმიტომ რომ შეიძლება სულაც კონკურენტის აწარმოიყოს, ხო, იმის უკან. Ну, марево, бизнес вообще ძალიან დიდ რისკებთან არის დაკავშირებული. Ага, საერთოდ შეფრამები არ აქვს. აი, ეს კონსიგნაციური აგენტი და დონალდი ფაქტორები. ორივე ფუნქცია ხო შეიძლება ერთმანეთში. კი, ახლა უყურეთ როგორ არის ცხადია, შეიძლება 50 ფუნქცია შეიძლება ერთმა აგენტმა პროპორციულად ეს არის, მაგრამ კიდევ მეორე თქვენ იცით, რომ ზოგადად საერთაშორისო ქვეყნებს ცოტა სხვა მიდგომები აქვთ, ანუ პრეცედენტზე დაფუძნებულნი არიან და ანუ ესეც პრეცედენტიდან მოდის. რაც შეეხება კეთილგლედერე აგენტს, ძალიან საინტერესო აგენტია და მინდა გითხრათ, რომ მართალია ცოტა ხანი, მაგრამ ქართულ კანონმდებლობაშიც იყო კეთილგლედერე წარმომადგენელი. არეგულირებდა ქართული კანონმდებლობას და მე ამბობდი. ეს კეთილგლედერე აგენტიც ასე თქვა საერთაშორისო ქვეყნების ფიცალ. ეხლა რას ნიშნავს კეთილგლედერე აგენტები? ძალიან ძვირიანები არიან. საკმაოდ ძვირი ღირს მათი მომსახურება. ხო, თავდებია ტიპი ფაქტობრივად, ანუ ის დგება გარანტად, რომ მხარე გადამხდელ უნარიანია, რომ შენ თუ ამ მხარესთან დადებ. ანუ ერთი რო რეკლამირებას ეწევა ამ მხარეს და მეორეც გეუბნება, რომ კი 100%-იანი გადამხდელია ეს ტიპი. შესაბამისად, აბსოლუტურად თავდებობის ადეკვატურია ეს ინსტიტუტი. შესაბამისად, თუ მე ვერ ამოვიღე იმ ჩემი ხელშეკრულების მხარიდან თანხა, რომელზეც დერკლედერე აგენტი თავდებად დგებოდა, ანუ დერკლედერობდა, მე შემიძლია დერკლედერედან ამოვიღო. შესაბამისად, მინდა გითხრათ, რომ მათი მომსახურება ძალიან ძვირიანია, იმიტომ რომ შვიდად გძინავს. აი, სამშენებლო კომპანიებს რომ ბანკები იმოშვებიან და უშვებ ხო რეკლამები, ხო არის ხოლმე ხა რა თავდებებში, ანუ ბანკი დგას და რა. ეს მინდა საბანკო თავდებობა, ეგ კიდე სხვა რამეა. და იურიდიული პირი შეიძლება იყოს დერკლედერე აგენტი. ცხადია. ცხადია. როგორ აგებდა პასპორტს, თუ პასპორტი შესულა. იუნდური პერტავს. ესეც მისი რისკია. არა, მაგრამ ხო, ძალიან საინტერესო აგენტია, რა თქმა უნდა. აგარ ხვდები, არიან კიდე კომივოერი. თავშე რისკია. ხო, არსებობს საბანკო თავდებობა. არსებობს სამწმინდა სამოქალაქო თავდებობა, რატომაც არა. მე მაგალითად ჩემი პირველი კრედიტი რო გამოვიტანე,
მაშინ პატარა ვიყავი და ფულიც პატარა გამოვიტანე $50,000. მაშინ ჩემი თავდები იყო პატონი კახა ბენდუქით. და ნუ შესაბამისად მომცეს უბრალოდ. ხო, მომცეს უბრალოდ. ეხა გაცილებით დიდი კრედიტი მაქვს კომპანიამ, მაგრამ ეხლა ჩემი თავდები არის ჩემი სახლი, რომელიც ეპოტეკა და $50,000 როგორი მოგიც. ხო, არა, $50,000 აღარ შეიძლება და ეხა მაგრამ აი საშინელი 2 მილიონი ძროა. საშინელი ხალხი აქვს ბანკში. Ai de ce nu ai fost la televizor? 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 Ai de გამოვიტანე $56,000. თქვენი აზრით, ძირითადად ახლა რამდენიმე იქნება დაფარული? დაფარული მაქვს $3,500. დანარჩენი სუ პროცენტი. როგორი აგებულია ქასა? ანუ ჯერ თავიდან ერთი პრობლემა ყოჭა. ერთი 5 წელი ფარა შენის მიერ გადახდები სათის დაახლოებით 70%. 70-დან 80%-ამდე არის პროცენტი. აი საშუალო დაკრული შენ ვიცი თქვენ არ თვის არ არის ისრაელი. რეალურად იმ მიგა თქვენ ჩემთვის რა იცლება? ბორჯებს იცლება. აა ჩემთვის ის იცლება რომ როცა მე ბადეზე ადრე დამჭირდება ფულის დაფარვა. არა დამაფარინებენ და საკომისიოსაც გადავიხდი, მაგრამ მეტ ფულს კარგავ. პროცენტების ძირითადი ნაწილი გადახდილი მაქვს უკვე. მოტივაცია აღარა. გაიგე? ანუ რაც მეტი წელი გავა, მე უფრო დავდივარ ძირის გადახდაზე. მიხვდი? და მე რო გამოვიტანე ეს თანხა, ხო? ფიქრობდი რომ რამოდენიმე წელიწადში შევძლებდი ამ თანხის კლიენტს თუ არა დიდი ოდენობის გადახდას. Ну, იმ მომენტში მჭირდებოდა და ეხლა ვთქვა ზუსტად ვიცი რომ მარტში შემიძლია რაღაცა თანხა გადავიხადო უკვე, იმიტომ რომ საქმე მეტი ერთს. მაგრამ ეგ ეხლა უნდა დავჯდე, ეს ხა შეკულება ჩემი ავიღო და არითმეტიკულად უნდა დავთვალო. მიღირს თუ ჯობია რომ ვიხადო, ვთქვა იმ დრო ძირი გამრჩება მე ცოტა. ხო, იმავე ბანკში და ის პროცენტი რაღაც იქიდან. ხო, არა, მაშინ მიჩვენია სპარემში გამომიტანო. ხო, აი ასე. არასწორია ეს. ხო, ეს არასწორია. გარდა იმისა, რომ პროცენტია ძალიან დიდი. პლუს კიდე არასწორია. სხვა ჩვენს ეხლა რო ვიყავი ინგლისში, ჩემი მეგობრის შვილი მუშაობს იქ ბანკში. აქ მუშაობდა ბანკში და რაღაცა მე აქ რაღაც მოხდა და მოკლედ აქედან წაიყვანეს ის გოგონა. ჩემი ნა სტუდენტი არის სხვა ჩვენს. ძალიან კარგი გოგონა. და იქ რო ვიყავი, ცხადე შევხვდით ერთმანეთს და ნუ კითხე, ერთი ვაფშე კითხე, რამდენად შეიძლებოდა რომ გამომეტანა მე იქ ფული ამით დამეფარა მთლიანად და ეს იმიტომ რომ იქ არის 5% იმ ამის ბანკში წლიურად. ცალცახად აღმოჩნდა რომ მე არ მაქვს გამოტანის იქ. ეგრაც მე იმას გამოტანილი აქვს უკვე, ანუ დედამისისთვის ამ გამოტანა და შესაბამისად ნუ აი აქ მაქვს უფლება, ანუ მაგდერის უფლება აღარ აქვს, რომ ქონება არ აქვს, იპოთეკით დატვირთოს და მხოლოდ თავის ხელფასით არ გამოტანილი. და გარდა იმისა, როცა ბეცადე გავრკვეულიყავი როგორ ხო ცხადია იქაც პროცენტს მეც ფარავ თავიდან და მერე კლებულობს, მაგრამ რა თქმა უნდა ასეთი შეფარდებითი არ არის, ასეთი შეფარდება არ არის რა. ანუ ძირითადად ხარის სადღაც 70% და 70-დან 75%-ამდე და 25% არის პროცენტი და მერე იქ იკლებს ესე. და აქ არის პირიქით 80%-ია პროცენტი და 20%-ია ძირითადად ხარ. აქ ჯერ პროცენტებს იხდი და მე რეცხებ ძირფაქეს გადაკეთე. ხო, ნუ ყველაფერი პრობლემაა და შემოგვარეობს იმაში, რომ პირველი ძალიან ძვირი ღირს ბანკის შესაძლებლობაში ფული, ანუ ღირს ძვირი ასნიშნავს, რომ
ის რომ ბაკვა და გუნდობიანა ბაკვა ფული რომ მოიპოვოს ფული რომ მოქცეს მაგაზნა ქოეს ვიღაცის ანაბარი შენ რომ ფული კრედიტში მოქცეს ეს ანაბარი კიდე მოიპოვება საკმაოდ მაღალი პროცენტი არ არის ეს ერთი მეორე პროცენტი საპროცენტი გადაგა რო 11% სიცულია შვეიცარიაში რო 11% აიღეთ ჩემი ფული რომ გეტყვენ შენ შუა ავათხო რა თქმა უნდა არსად არ არის ასეთი დიდი ეს ფრანგული ბანკი ხო არის ხო ფრანგული ბანკები სხვაა ფრანგული ბანკებს აძლევს საკუთარ ასევე ფრანგული ბანკების ანუ თავდება თვითონ ბანკებს გდება ეროვნული საფრანგეთის ეროვნული ბანკი რომელსაც ბევრი ფული აქვს და თუ ვიღაცა გაკოტრება ვაფშე საფრანგეთში გაკოტრების მხრივ საკმის წარმოება ბანკები არ კონტროლებს ინდოს აი ინგლისური ბანკიც მაგითო წავიდა ხო რაღაც სხვა არა გეუმი ცოტა ჟენერ ხო მეორე ბანკი მეორე ბანკი არის მე მგონი თუ რაღაც დოიჩ ბანკი და ისინი ვარ პირველი მეორე ანუ სოჟიტი ჟენერალი ხო მე ანუ სამეულ შეფის და აქ თავის სახელმწიფოში აქ 7% ანუ საპროცენტებში გასაშეში და აქ არის 24% და რითი ხსნა თუ იცი ანუ ეკონომიკური ანალიზი მაგის რატო არის აქ ანუ ანუ ელემენტარული სოციალური ჟენერალი ანუ ბანკი მოქმედებს ბაზა კონკრეტულ ბაზარზე ბაზიდან გამომდინარე ანუ მაგალ ბანკი სოციალური ჟენერალი შეიძლება რესპუბლიკა ბანკი რესპუბლიკა ბანკი ფულს კი არიღებს ცენტრალური ოფისიდან ცენტრალური ოფისი კი არიღებს ფულს ანუ ეს ხო ფილიალია წარმოგიდგენთ ანუ აქედან იზიდავს ფულს და შეიძლება აქედან გასცემს კრედიტს და არა ცენტრალურად ამ ბაზარზე მორგებული უნდა იყოს და არა ფრანგულ ბაზარზე. შენ შეგიძლია ხე წაწვდეს საფრანგეთში აიღო კრედიტი, ხო შეგიძლია. შენ რატომ არ მიდა ანუ საფრანგეთში რატომ არიღე კრედიტი? ნუ შენ არავინ არ მოს საფრანგეთში კრედიტი. ან ბაზარი მოითხოს ანუ აქ თუ ბანკი გაძლევს კრედიტს, გაძლევს ამ ბაზრისთვის. ცხადია. შესაბამისად, აქ ვერ იქნება 7% ვერ აძლევს. იქიდან გამომდინარე თქვენ სოციალური ჟენერალი 7% იღებს ანაბარს. როგორ შეიძლება 7% მოგცეს ბანკმა და 17% ან 7% მოგცეს კრედიტი და 7% ჩაგდოს ანაბარი. ეს ხო პრობლემა ეროვნული ბანკი აძლევს ძალიან დიდ კრედიტში. ანუ 7% აძლევს და ეროვნული ბანკი იმიტომ აძლევს 7% ეს უკვე სხვა საკითხია. ძალიან ბევრი ამაზეა დამოკიდებული. მათ შორის დამოკიდებულია იმ კანონმდებლობაზე რომელიც მეტნაკლებად ეხება საბანკო სისტემას. და როდესაც არსებობს მონიტორინგის შესაძლებლობა, ანუ ნებისმიერ რო შეუძლია, ნებისმიერ ახალ დაინტერესებულ პირს რომ ნახოს ჩემი მოძრაობა, რამდენიმე კანგარიშზე და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, პირები რიგ შემთხვევებში უბრალოდ თავს არიდებენ ბანკში ფულის შეტანას, ხო? იმიტომ რომ იციან რომ თქვათ ეს აღარ არის უკვე საიდუმლო, შენი ანაბარი აღარ არის შენი საიდუმლო. შესაბამისად აკლდება ამით ბანკს კლიენტი. კლიენტის მოკლება ძალსახად ნიშნავს ფულის მოკლებას. რაც მიგატო არ გინდა, მაინც აისახება პროცენტზე. ეს რომ იყოს ყველაფერი ისე როგორც საჭიროა, ანუ როგორც არის ევროპაში რომ თქვა თუ მაინც მაინც ის საფრთხის საქმე არ აღიწერა და მხოლოდ ამის გამო არინახა ჩემი ანაბარი ისე რომ თურმე ვიცი, რომ ჩემი ანაბარის საიდუმლოება და ჩემი კრედიტის საიდუმლოება დაცულია, ასეთ შემთხვევაში აღარ არის. დავის ფულს ამას არსებობს ის ფიზგან არ ვერის ეს ხებს ანუ სხვა ბაზარში არა ხოდი ესე წაიქეთ იმიტომ რომ ზარიც იყო და ამას ჭირდება გარანტია რომ ფულს იძლევი ბანკი რატომ გარანტია კომი ვოიეჟერზე უნდა გითხრა თქო კომი კომი ვოიეჟერ პაკეტი რასაკეთებს გეთქვით ახლა დავაკეთე ამას ეს კი ამას აა как раз დავთავრო კომი ვოიეჟერ აა კომი ვოიეჟერები ძირითადად არიან მსოფლიო ბაზრებზე დადიან, ანუ სად კომპანიისთვის საინტერესო ბაზრებზე. ხო, რაღაცა გაის რა ქვენ, როდესაც არის თქვა რა ტექნოლოგიური გამოფენები და ასე შემდეგ, აი წარადგენს პროდუქციას, ახდენს მის რეკლამირებას და ძალიან მართლა ძალიან მაგარია, ჯერთი მთელ მსოფლიოში დადიხარ. და მეორე წერტი мотиваცია სერიოზული გაქვს, იმიტომ რომ შენი ბონუსები დამოკიდებულია იმაზე, რამდენ შემკვეთს ჩამოიყვან, ასე ვთქვა, ხო? კონფიგურაცია გაკეთეთ რა თქმა უნდა.
ვაჩნაძესთან იყო კონსიგნაციური აგენტი პროვესიტი რაღაცა მიქსი არის სხვადასხვა ფუნქციების კომივოეჟერს მარტო ეს ფუნქცია ისე როგორც დერკლედერის მარტო ის ფუნქცია აქ ანუ უჩავათისთვის თქვენ უკვე გეცოდინებათ ვინ რას წერ მე და დანერჩენებსაც გადაუმესიჯოთ მეტივას მეიდან ოპტერო რა თემის დაწერას ოპტერებს